გამარჯობათ. მოგესალმებით, მე გახვალე ჟურნალისტი მაია მეცხვარიშვილი, ნეტგაზეთის რედაქტორი. დღეს მე გავუძღვები დისკუსიას, რომელიც ეხება ძალიან აქტუალურ თემას ჩვენთან საქართველოში, ეს არის გამოხატვის თავისუფლება და ქსენოფობია. მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი დღით, დღევანდელი დისკუსიით თავისუფლ ჟურნალისტთა სახლი იწყებს დისკუსიების ციკლს ბათუმის პრესკაფეში, რომელიც მიეძღვნება სხვადასხვა აქტუალურ თემას საზოგადოებისთვის და მედიისთვის. Da, este o lapări hoțel de bani, medis, merda, până să bune proiecte, sparglepși. Dreptul tema, șeicea, dansa cu trebuie actuală, bine, cam o zile, două perioade, dar era activ la organizare, bă, ca tu să zic că doi vași, xenopobis, probleme, s-a chit hebi, sulahlahan, catolii reșitori, sunt obli, catolii reșitori, Robert Sturu, aici, na, catolii reșitori, sunt obli, tana, bă, bine, soleți am motivație, trebuie să-mi de culturist, ministru Magan Marta, și unde cam asta მოყვა პრეზიდენტის თქვა გამონათქვამები, რომელიც ასევე შეფასდა როგორც რასისტული და ქსენოფობიური. ეს ყველაფერი დაიწყო რელიგიური გაერთიანებების სტატუსის განსაზღვრასთან დაკავშირებით კანონში შეტანილ ცვლილებებზე სამოქალაქო კოდექსში, რომელიც ინგლისში განხორციელდა და მოკლედ ძალიან ასე ვთქვათ ბევრი პრობლემა დაგროვდა ყოველივე ამის შემდეგ. ამიტომაც მე დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენ იქნებით ძალიან აქტიურები ჩართობით დისკუსიაში. ჩვენაც დღეს მოვიწვიეთ სხვადასხვა რელიგიური კონფესიების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, მედიის წარმომადგენლები, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული ამ პროცესებში და მედია განსაკუთრებით მინდა ამას გაუსვა ხაზი, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში როდესაც საუბარია ქსენოფობიაზე, ისმის ესეთი შეფასებები, რომ სწორედ მედიაში წარმოებული დისკუსია უწყობს ხელ საზოგადოებაში ამ ესე ვთქვათ პრობლემის გაღვივებას. დღეს ჩვენ ესე ვთქვათ გვყავს ექსპერტი ბატონ ზიად კორიძე, მედია ექსპერტი, რომელიც ამავდროულად წარმოადგენს საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს, ეს არის საბჭოს თავმჯდომარე. ეს ორგანიზაცია სწორედ მუშაობს მედია ეთიკის საკითხებზე და მე დიდი სიამოვნებით გავუწმობ მას დღეს, რომ წარმოადგინოს მოკლედ თავისი შეხედულებები, მოსაზრებები, თუ რა ტიპის პრობლემა არსებობს სადგადის ზღვარი გამოხატვის თავისუფლებასა და ქსენოფობიასა და რასიზმ შორის. ამ ყველაფერზე მოკლედ მოგვახსენებს ბატონ ზიად და შემდეგ აუცილებლად იმედი მაქვს, რომ თქვენ ძალიან აქტიურად მიიღეთ მონაწილეობას დისკუსიაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ყველას მოგზანებისთვის და იმისათვის, რომ აი ამ საათ ნახევრის ნებათ, ორი საათის ნებათ უფრო მეტი, სამდენ სურვილის და საშუალებას გვექნება, რომ აქტიურად ვიქნებით ჩართული ამ თემაზე გაშლილ დისკუსიაში. რა თქმა უნდა, გამოხატვის თავისუფლებას ისევე როგორც რასიზმი, ისევე როგორც ქსენოფობია, ეს არის ტერმინები, რომელთაც აქვს გარკვეული საკანონმდებლო ჩარჩოები, მაგრამ ამავდროულად ეს არის ტერმინები, რომელიც არის ძალიან თავისუფალი გაგების ტერმინები და რომელსაც აქვს ისეთი, რომელიც შედგება ისეთი ელემენტებისაგან, რომელსაც ყველას სხვაგვარი დამოკიდებულება გვაქვს, სხვადასხვაგვარი მგრძნობელობა გვაქვს, სხვადასხვაგვარი იმპულსები გვაქვს. ტერმინები, რომელიც შეიძლება ჩემთვის ქსენოფობიური, შეიძლება ვიღაცისთვის არ იყოს. ისაც ვიღაცისთვის არის გამოხატვის თავისუფლება, შეიძლება ჩემთვის იყოს რასიზმის გამოხატულება და ამიტომაც როდესაც აი ამ კონცეფციას ადგენენ, აი ამ ტერმინების, აი ამ კანმარტები უგზოს ან ფრაზების, უფრო მეტად უნდა გამოვიდეთ რაღაც საერთო ნიშნულიდან, უნდა გამოვიდეთ რაღაც საერთო ჩარჩოდან, რომ ალბათ ჩვენი საუბარი, ჩვენი დამოკიდებულებებიც იყოს მეტნაკლებად მიახლოებული. ის ისტორიებიც გაიხსენა ახლა მაიამ ჩვენი დისკუსიის დასწრებას. ნებავთ რობერტ სტურუას გამოსვლა, ნებავთ მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა და კიდევ ბევრ სხვა გამოსვლას დავუცხენებთ ალბათ დღეს ჩვენი დისკუსიის დროს. თითოეული მათგანი არის
ჩვენი საზოგადოების წესი დემოკრატიაზე. მე ასეთი დამოკიდებულება მაქვს. ეს საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ან გამონაცხადებმა, სხვადასხვა გამონაცხადებმა, სხვადასხვა ფორმით, ცალკეული კონკრეტული ადამიანების ეროვნულ, ეთნიკურ, რელიგიურ გრძნობებზე მოახდინა გავლენა. მაგრამ მთლიანობაში ეს ყველაფერი არის თანამდები იმ პროცესისა, რომელშიც იმყოფები ჩვენ, რომელშიც იმყოფება ჩვენი საზოგადოება. ეს საკმაოდ რთული პროცესია, იმიტომ რომ ძალიან რთულია გადავიდეს საზოგადოება, რომელსაც ძალიან ძიმე დასული ჰქონდა, მუდმივი პერმანენტული დემოკრატიული ცხოვრების რეჟიმში. და ამიტომაც ჩვენ რაღაც პატარა გამოვლინებებს ვხედავთ, რომელიც არის რა თქმა უნდა დემოკრატიული, ზოგი პირიქით ანტიდემოკრატიული და რეაქცია საზოგადოებისა ამ ანტიდემოკრატიული გამონაცხადების გნებოთ, განცხობების გნებოთ, ქმედებების მიმართ არ არის ადეკვატური. როგორც თურვამ პრაქტიკულად თემა გააშიშვლა და მართალია იგი პოლიტიკურ დაპირისპირებაში იმყოფება სწორედ იმ მართველთან, რომლის მიმართასთან გააკეთა ასეთი განცხადება, მაგრამ მან პრაქტიკულად ის თემა, რომელიც ქართულ საზოგადოებაში დიდი ხანია არსებობს და ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძველი თემა აი ამ ჩვენ გნებავ დავარქვათ ქსენოფობიურ, გნებავ დავარქვათ თვით იდენტიფიკაციის გამომხატველ პროცესში, ეს არის სომხური თემა, და მან ძალიან შიშულად ასევე პირდაპირ გამოიტანა და ჩამოაყალიბა ესეთი პოსტულატი, რომ ეს მართველი არის ცუდი, იმიტომ რომ მას არ უყვარს საქართველო და ჩვენ იმიტომ გვჭირდეს ყველაფერი, რომ ჩვენ მართველს არ უყვარს საქართველო და ჩვენ მართველს არ უყვარს საქართველო, იმიტომ რომ იგი სომეხია. რითაც პრაქტიკულად მან შექმნა რაღაც ახალი ტიპის დისკურსი, ხო, რომ გააჩინა ესეთი მიმართულება, რომ ის ადამიანები, რომლებიც არიან ეთნიკურად სომხები და ცხოვრობენ საქართველოში, შეიძლება თუ არა მათ უყვარდეთ საქართველო და თუ ისინი იქნებიან ქვეყნის მმართველები, შეიძლება თუ არა იზრუნონ აი ამ ქვეყანაზე, როგორც საკუთარ სახელმწიფოზე. ამიტომაც მოყვამას რეაქცია ის, რომ თავად სააკაშვილმა არ მისცა ამ თემას გაგრძელება, ანუ არ გადაიტანა პიროვნულ, პერსონალურ თემაზე და არ დაიწყო გარკვევა, არის თუ არა იგი სომეხი. ეს იყო შედარებით პოზიტიური მოვლენა, თუმცაღა მთავრობამ მაინც გამოიჩინა სიხისტე და თქვა, რომ იცით, ეს კაცი ქსენოფობია და ჩვენ ქსენოფობიას არ დავაფინანსებთ. ასეთი გამონაცხადები თავისთავად ძალიან რთულია, თქვენც როდესაც დისკუსიაში ჩაერთვებით, ბუნებრივია არ სხვენდა გიოლდებათ ამ თემაზე საუბარი, ხო? იმიტომ რომ ძალიან მწუნეული თემაა, გამოხატვის თავისუფლების თვალსაზრისით, მე იმიტომ კი არ უნდა გავაკეთო და უშუალოდ ქსენოფობიური განცხადება, რომ ამის გამო უნდა დამსაჯონ. არის ჩვენ საზოგადოების თავკეულ ჯგუფებში მაგალითად უკვე ჩამოყალიბებული კონცეფცია და ძალიან ბევრ საჯარო შეხვედრაზე მომისმენია მაგალითად, რომ ეს იძულვილის ენა უკვე უნდა გახდეს კრიმინალიზებული და ადამიანები უნდა დაისაჯონ იმის გამო, რომ ისინი ძალიან ბევრი დამისუფლებას აძლევენ საკუთარ თავს, გამოდიან და აკეთებენ აი ესეთ განცხადებებს. ეს არის ხიფათის შემცველი. ეს ისეთივე ხიფათის შემცველია და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის შემცველია, როგორც მაგალითად თავგასულობა ქსენოფობიისა, ხო?
არის მეორე გაცილებით უფრო ლოიალური განწყობა, როგორც დღეს მაგალითად ხდება უმრავლეს ქვეყანაში, სადაც დემოკრატიულ სივრცეში ცხოვრობენ საზოგადოებები, როდესაც მაგალითად მე იმიტომ არ ვაკეთებ ქსენოფობიურ განცხადებას, რომ ეს ცუდი ტონია. Da, აქ მე ჩემს კრედებაში, ჩემს ქცევაში, ჩემს დამოკიდებულებაში მზღუდავს პოლიტკორექტურობა. პოლიტკორექტურობა თავისთავად მოიტანა დემოკრატიული ცხოვრების წესმა. Da, მახსოვს სხვათაშორის, როდესაც ვიდრე რობერტ სტურუაი ამ განცხადებას გააკეთებდა დაახლოებით ერთი თვით ადრე ერთ-ერთმა ქართულმა ჟურნალმა თემა გაშალა, სადისკუსიო თემა გაშალა დაბლოზე მათ საუბარი, არც დაიკითხე თუ არა სტატია, რომ რა დროს პოლიტკორექტურობაზეა საუბარი, 21 საუკუნეა. უკვე ჩვენ ყველაფერზე ღიად უნდა ვისაუბროთ. ეს იყო პასუხი მიხეილ სააკაშვილის რეპლიკაზე. Როდესაც მან თქვა, რაღაცაზე საუბრობდა საბაჟო სამსახურების რეფორმირებასთან დაკავშირებით და იქ ახსენა ასეთი ფრაზა, რომ ჩვენ ზანგები ვართ და ძალიან ბევრმა და ის ველურებივით რომ იქცევით, რა ჩვენ ზანგები ვართ და მაშინ ძალიან ბევრმა სწორად აქტიურმა მხარდამჭერმა ხელისუფლების დაიწყო გამართლება სააკაშვილის აი ამ რეპლიკის. Da, s-a dat amas moqva es konceptualuri statia tabulosi, rom radros politkorektulobis jamis. Da, moqta kazusi, s-a es politkorektuloba da arqia, robets turuam, robets gamovida da tkva, ro diakhat svai es katsi, romelis shedes napirdapidarus koms, magram konceptualurat es tkva, kho. Es katsi, romelis aris tinaagdebi am politkorektulobis. Da ყველაფერს ესე რაღაც ამბობ. ეს ასევე რაღაც უპასუხებ მას, რომ დიახაც საერთოდ ჩვენს ყველაფერს რომ ამკაც არ უყარს საქართველო, იმიტომ რომ სომეხი. აი ეს პოლიტკორექტულობის ზღვარის მოშლა ჩვენს სინამდვილეში, ჩვენს რეალობაში, როდესაც ჩვენ კიდევ ვერ ავართ ბოლომდე გადასული დემოკრატიული ცხოვრების, ასე ვთქვათ, მუდმივ მანქანაში, ხო? ქმნის ფაქტებს. უზარმაზარი დემოკრატიული ტრადიციების ქვეყნებიც კი ცდილობენ, რომ აი ეს პოლიტკორექტულობა შეინარჩუნონ იმისთვის, რომ არ მისცენ გასახანი ქსენოფობიას, იმიტომ რომ ქსენოფობია, რასიზმი, შოვინიზმი, ფაშიზმი, რა ტერმინიც გინდათ ვიხმაროთ, ნებისმიერი საზოგადოებისთვის, საზოგადოების თავდაპირველი შრეებისთვის არის დამახასიათებელი. ახლა სტერილური საზოგადოებები დღეს მსოფლიოში არ არსებობს და არ შეიძლება რომ ქონდეს ამის ილუზია, რომ არის. ზუსტადაც იმიტომ არის პოლიტკორექტულობა, რომ საზოგადოების უმრავლესი ნაწილი იყოს მწვავე განწყობებით აი ასეთი რეპლიკების მიმართ. ფონ ტრიერის ცნობილი გამონათქვამები კანის ფესტივალზე, რა თქმა უნდა, არ მოხდებოდა კრიმინალური გარჩევის თემად, მაგრამ იზუსად პოლიტკორექტულობა მიმძლავრა და მე ვიდა საქმე იქამდე, რომ ამ ადამიანის მიმართ შეიქმნა გარემო, შეიქმნა ისეთი სივრცე, რომელიც მას ვერ მისცემს თავისუფალი ქმედების საშუალებას. რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესი იქნებოდა საზოგადოების განწყობა არა პოლიტიკური რეპრესირების ფონზე, არამედ აბსოლუტურად დამოუკიდებლად რობერტ სტურუას მიმართ ყოფილიყო ისეთი, რომ იცი რა, ეს შენ ძალიან შეგეშალა და საბოლოო ჯამში შენ ამის გამო ჩემგან დაიშიები, როგორც მოქალაქისგან, იმიტომ რომ ინტერესი დაკარგე ჩემი შენდამი, აი ესეთი შენი რეპლიკით. მაგრამ როგორც კი გამოჩნდა, რომ თურმე შეიძლება აი ასეთი გამონათქვამების გამო, ასეთი ქმედების გამო
სახელმწიფო რეპრესიის მანქანა ჩაირთოს, ვიღაცა სამსახურიდან გაათავისუფლონ, ვიღაცა გამდევნონ. ვიღაცამ შეიძლება ხვალ თქვა, რომ აი ხო ვიწახთ ჩვენ, რომ სწორია, რომ კრიმინალიზება უნდა მოხდეს სიძულვილი სენის. უკვე გაჩნდა მეორე საპრეცედენტო, რომ დიდი მოძრაობა დაიწყო იმისა, რომ რა თქვა ხო ამ კაცმა ისეთი, რომ ეს კაცი ჩვენ არ გავიცოთ. ამ შემთხვევაში პოლიტკორექტულობის ზღვარი არ არსებობს. ანუ კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ჩვენს ყოფაში, აი იმ ხარისხის დემოკრატიაში, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობ, და თუ გვაქვს დაბრძანება, რომ ის რაში ვცხოვრობ, ამას დემოკრატია ქვია, აქ პოლიტკორექტულობის ზღვარი არ არის. ეს ჩვენ არ ჰქონია დღიდან დამოუკიდებლობისკენ სწრაფისა, ყოველთვის ნებისმიერი ტიპის ესეთი გამონათქვამები სხვადასხვა ეტაპზე 80-იანი წლებიდან მოყოლებული დღემდე სხვადასხვა ხარისხის სხვადასხვა შეფერილობის იყო, სხვადასხვა ზემოქმედებასაც ახდენდა იგი საზოგადოებასა. ახლა მეცნიერებას ედვარი ფორმა ხო გამოხატვის თავისუფლებისა, იმიტომ რომ განსაკუთრებით ისტორიოგრაფია, რომელიც კი ერთი მხრივ ეფუძნება და უშუალოდ წყაროებს, მაგრამ მეორე მხრივ არის ინტერპრეტაციის მეთავისუფლებას იძლევა, ხო? აი და მახსოვს მაგალითად 80-იანი წლების მეორე ნახევარში, როგორ ჩამოაყალიბა რამოდენიმე ქართველმა ისტორიკოსმა თეორია, რომ აბსოლუტები ესენი არიან მთიდან ჩამოწესლებული, აი ეს ტერმინი იხმარა მარიტა ლორთქიფანიძე მახსოვს მაშინ, მე-17 საუკუნეში ხალხი. თავისთავად ეს რეპლიკა რა თქმა უნდა იყო შემცველი შოვინისტური შეფერილობისა, მაგრამ თანდათანობით, როდესაც იგი გაძლიერდა, მომძლავრდა და სულ რაღაც 5-6 წელიწადში პრაქტიკულად მთელი საზოგადოება შეამცირა და იმისთვის, რომ გამართლებულიყო ომი, უკვე აღმოჩნდა, რომ ის რაც იყო მხოლოდ, ну, ჩავთვალოთ ასე, რომ მოსაზრება გამოხატვის თავისუფლებით გარანტირებული მოსაზრება, უკვე გახდა საფრთხის შემცველი მთელი საზოგადოებისათვის და ომის დამომწყები. ამიტომ ყოველთვის ამიტომაც არის ეს პოლიტკორექტულობის მექანიზმი შერჩეული, რომ ამით ჩვენ საზოგადოება დავიცვათ ყველამ ერთად, ჩვენი თავით და დანარჩენი საზოგადოებაც, რომ აი ის განწყობები, რომელიც შეიძლება ცალკეულ ერთეულ ადამიანებს კონკრეტ არ გადმოვიდეს და აწალოს მთელი პროცესები. აი მახსოვს რა ფორმით გამოხატა ეს მაგალითად პარლამენტის ხტომათა დარბაზში კახაბენდუქიძემ, ხო? ყველას გვახსოვს, როდესაც ერთ-ერთი დეპუტატი გოჩა პიპია როგორ ითხოვდა სისხლის ანალიზ ზურაბ ჯვანიასი, ოღონდ პრობლემები სისხლის. არა მარტო სისხლის ანალიზ არა სამედიცინო თვალსაზრისით, არამედ არეული გაგებით, რომ გარკვეული იყო ვინ არის ეს კაცი და რამდენად შეიძლებოდა მას ქონოდა უფლება ყოფილიყო საქართველოს მმართველი რაიმე ფორმით. და აკა ბენდუხიძე და პირდაპირ პლენარული სხდომათა დარბაზში დაუსტვინა. დავით მან გამოხატა თავისი დამოკიდებულება კახაბენდუქიძეს, რომ შეეჩერებინა ეს პროცესი. თუმცა ესეც არ არის აღმარისი პირობა იმისათვის, რომ თუ ადეკვატური პასუხი არ დაეცი, მან ჩათვალა, რომ ეს იყო ადეკვატური პასუხი ასეთ მოსაზრებაზე, ასე უნდა მოვიქცე. მაგრამ სიღრმისეულად ეს პროცესი დაცილებით უფრო მძიმეა, ამიტომ პასუხი ცოტათი უფრო სერიოზული უნდა იყოს, ხო? როდესაც გამოვიდა სტინა მოწვევის პარლამენტის წევრი, ერთ-ერთი ფრაქციის ლიდერი იყო ბესო ჯუღელი და სატელევიზიო გამოსვლისას თქვა ესეთი ფრაზა, იგი საუბრობდა ქალაქის უმთიმეულო თემაზე, ქალაქის ძველი უბნების განაშენიანობაზე.
და თქვა ასეთი ფრაზა, რომდენ უნდა იცხოვროს ფოლოლაპში მიგერტუმა. ის არ დაფიქრდა იმაზე, თუ თავად როგორ ჩაერთო, შეიძლება მას ჰქონდა კიდევაც და ბუნებრივია შინაგანად აქვს მას უცხოთ ეს ქსენოფობიური განწყობები და იმიტომ თქვა ეს მოდი ამ შემთხვევაში თქვა უფრო კონკრეტულად არმენოფობიური განწყობები, ხო? და იმიტომაც თქვა, მაგრამ მას ერთი მხრივ უფრო მეტი ვალდებულება აქვს რომ ასეთი რამ აღწევს, იმიტომ რომ სახალხო მანდატით არის აღჭურვილი, მაგრამ მეორე მხრივ ის თვითონაც უნდა ზღუდავდეს თავის ქმედებას პოლიტკორექტურობით და საზოგადოებას უფრო მეტი პოლიტკორექტურობით უნდა მიუძღეს ამ თემას. თუმცა მაშინ არ ყოფილა რეაქცია. ქართულმა საზოგადოებამ გაატარა ეს ფრაზა, ანუ და გაატარა ეს ფრაზა თავად ხელისუფლებამაც, ანუ ხელისუფლებამ ბესო ჯუღელი პირობითად რო ვთქვათ ჭალებში დასაჯა მხოლოდ ორი წლის შემდგომ, როდესაც ვადამდელი არჩევნების დროს იგი სიაში აღარ შეიყვანა, მაგრამ ის ორი წელი ის კვლავ აგრძელებს ამ სახალხო მანდატის ცხოვრებას. და შეიძლება ეს იყო ერთეული გაკრიტიკება და უშად არ იყო ისეთი კონცეფტუალური გაკრიტიკება, როგორიც მოუვიდა საქართველოს მთავრობას რობერტ სურვას შემთხვევაში. ან დაუშვათ ასევე ერთეულმა პირებმა გააკრიტიკეს და არ მთავრობას არ ჰქონია ისეთი მცხობრი პოზიცია, როდესაც საქართველოს ერთ-ერთმა მინისტრმა, რომელიც იჯდა მხიარულსა და საზრიანთა კლუბის შეჯიბრზე, აქვს 5-იანი შეფასება, ანუ ყველაზე მაღალი შეფასება ხუმრობის დროს, როდესაც სტუდენტებმა დასვეს საშინაო დავალებისას კითხვა, რა არის ჰიტლერის მთავარი ღირსება და პასუხი იყო უფასო გავზე ყველა ებრაულ ოჯახში. მერე ის თვითონ შეწუხდა, იმიტომ რომ ალბათ კულუარულად, არაფორმალურად იგი დაგუქსეს და გამოვიდა თქვა, რომ კი მე აქვს ფოთი ამ ხუმრობაზე, მაგრამ ეთერში პირდაპირ ვერაფერი უთხარი, მე გულისებში დაგუქსე სტუდენტებს. სახალხო დამცველი ჩაერია მან და შემდეგ ამას მოყვა. კი, მაგრამ ფაქტია, რომ პოლიტკორექტულობა სწორედ იმის გამო, რომ საჯარო კონცეპტუალურად ხელისუფლებას და მის ინტელექტუალურ მხარდამჭერებს უკვე ზედმეტად მიაჩნია, შესაბამისად გახდა გამოყენებითი. როდესაც მჭირდება ვა პოლიტკორექტული, როდესაც მჭირდება აღარ პოლიტკორექტული. მაგრამ თუ ამ შეიძინა ესეთი დინების ხასიათი, ანუ თავისი კალახობრი შეიქმნა, ჩვენ შეიძლება რა თქმა უნდა ეს არ არის რაღაც ესეთი კონსპირაციული აზრები. შეიძლება ისეთივე ხიფათები გაგვიჩინოს აი ამ ცალკეულმა ტერმინებმა, როგორიც მაგალითად 80-იან წლებში აფხაზების მისამართით გაჩენილმა, აგრეთვე პოსების მისამართით გაჩენილმა ტერმინებმა შექმნა, იმიტომ რომ ასეთი ტერმინებით, ასეთი მოსაზრებებით ჩამოყალიბდა კონცეფციები, რომელთაც მერე ქართულმა საზოგადოებამ, პოლიტიკურმა მართველებმა გამოხატეს ნება და საზოგადოებამაც დაუჭირა მხარი და ჩვენ მივიღეთ ორი პრაქტიკულად გამოუცხორებელი ომი ჩვენს ისტორიაში. და კი, და მიგითხარით, ეს პოლიტკორექტულობა არის ეს მეორე ფორმა, მოდი ასე ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლებისა, როდესაც მე იმიტომ არ ვაკეთებ ქსენოფობიურ განცხადებას, რომ ეს ცუდი ტონია. და არის მესამე, ყველაზე საუკეთესო ვარიანტი, როდესაც იმიტომ არ ვაკეთებ ქსენოფობიურ განცხადებას, რომ ეს ამსურს, არ გინდა. ეს არ არის ჩემი, არ არის ჩემში. ანუ არ ვარ ქსენოფობი. ანუ ქსენოფობი არა ვარ, იმიტომ კი არა, რომ მე რაღაცა მგუდავს, არამედ უბრალოდ არ ვარ. და ამაში მე მიწყობს ხელს განათლების სისტემა, მე მიწყობს ხელს სამოქალაქო განათლების სისტემა, მე მიწყობს ხელს აღზრდის სისტემა, მე მიწყობს ხელს საზოგადოებრივი ურთიერთობის სისტემა, რომელიც ყალიბდება და მე უბრალოდ აი ესეთი ვიზრდები, არა ფაშისტი, არა შოვინისტი, არა ქსენოფობი. და ზოგადად არ მაკუხებს. ძალიან უცნაურია, რომ საკმაოდ მულტიკულტურულ საზოგადოებაში, როგორიც ისტორიულად არის საქართველო, აი ახლა 21 საუკუნეში მაგალითად ყალიბდება მონოეთნიკური ცენტრები შექმნის სურვილი. აი 90-იან წლების
80-იან წლების ბოლოს, 90-იან წლების დასაწყისში საგაზეთო პუბლიკაციებიც იყო ამაზე, იმიტომ რომ მაშინ ტელეკონცეფცია ჩამოაყალიბა, ხო? შემდგომში საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა, რომ რა თქმა უნდა, ყველა ეთნოსი კარგია, მაგრამ ყველა იყოს თავის სამშობლოში. ტერმინებიც იყო, სომეხი კარგია, მაგრამ სომხეთში. საყოველთაო ლექსიკაში გადმოვიდა ეს, ხო? აზერბაიჯანელი კარგია, მაგრამ აზერბაიჯანში. რა უნდა თქვა ახლა საქართველოში იყოს თავის სომხეთში. და ამის პრაქტიკულად ხო შეიძლება თავისი შინაარსით ეს მაპროვოცირებელი ფრაზებია, მაგრამ ახლა იმიტომ საუბრობია, რომ ჩვენ დისკუსიაზე და ხო ამ თემაზე. და არ დავმალოთ ის, რომ ეს არ წახებ ჩვენ საზოგადოებას, ეს არის ჩვენ საზოგადოებაში. ხო არ ვიგონებ, თუ ვიგონებ, მაშინ ასევე დისკუსიის დროს უნდა ვიცხოთ, რომ მე ვაჭაბებ და ფაქტია, რომ აი ასეთი ტიპის განცხადებებს, რა თქმა უნდა, მხისიერი საფრთხე არ აქვს. არც აფხაზებთან დამოკიდებულებით შექმნილ სტერეოტიპულ მოსაზრებებს მოუტანიათ მხისიერი საფრთხე. უბრალოდ მალე იმოქმედა, ძალიან მალე იმოქმედა იმ ნაღმა და დაიწყო, ну, ეს ვთქვათ, იდეოლოგიური საფანელი შეუქმნა ომს, ხო? მაგრამ შეიძლება ესეთი ცენოფობიული მოსაზრებები დაგროვდეს საზოგადოებაში და მეორე კაცმა არ იცის რა ფორმით როდის, რა ვითარებაში, რა სოციალურ გარემოში ამოხეთქოს. თუ რა თქმა უნდა რელიგიური ან ეთნიკური შუღლის გაღვივებას ეწევი და იქ მხისიერი შედეგია და რა თქმა უნდა ეს ისედაც კრიმინალიზებულია ჩვენ საზოგადოებაში, თუ ასეთ რამეს გააკეთებ. ახლა თუ მიდიხარ მართლა და ახლა ეთნიკური და ბატონელების ის ნომერი მახსენდება, როდესაც პირველ გვერდზე იყო ფოტო ბელსა სასაფლაოზე გამოსახული სვასტიკა, ხო? როდესაც ახლა ასეთ ფაგზე დაიჭერ ადამიანს, ის რა თქმა უნდა ჩადის უკვე ისეთ საქციას, ისეთ ქმედებას, რომელსაც მხისიერი შედეგი შეიძლება მოყვეს, იმიტომ რომ ის ჩადის კრიმინალს, რომელსაც შეიძლება უპასუხონ იქვე, რომელსაც შეიძლება არ უპასუხონ, მაგრამ მოყვეს ისეთი ფორმის ტრავმა კონკრეტული ადამიანების, კონკრეტული მოქალაქების, რომელიც გამოუსწორებელი იყოს, ხო? ეს ისედაც კრიმინალიზებულია და ამაზე არც არის საუბარი. ჩვენ საუბრობთ ისეთ გამონათქვამებზე, ისეთ დამოკიდებულებებზე, რომელსაც შეიძლება გამოიწვიოს უფრო გრძელვადიანი ნარმების ჩალაგება ჩვენ საზოგადოებაში. ალბათ ყველაზე ახსენებითი ორი თემა არის ჩემი აზრით. ერთი ის, რომ ქართულ საზოგადოებაში აქ გულისხმობ პოლიეთნიკურ საზოგადოებას, სადაც მარტო ქართველებს არ გულისხმობ. ზოგადად საზოგადოებაში განსხვავებულთა მიუღებლობის ტენდენცია არის ერთი, და მეორე ის, რომ ჩვენ ისევ ყოველ შემთხვევაში ქართული ნაწილი, უკვე ეთნიკურად ქართული ნაწილი, არის მთლიანად ორიენტირებული იმაზე კვლავ დამოუკიდებლობის ლამის 20-იანი ისტორიის მაგალითზე, რომ იყოს ეთნიკური ნაციონალიზმის ჩარჩოში. ჩვენ საზოგადოებაში აფსვამთ კითხვას, რომ ეთნიკურად სომეხი, სომეს რატომ უჭირს გახდეს პოლიტიკურად ქართველი? ეთნიკურად აზერბაიჯანელს რატომ უჭირს გახდეს პოლიტიკურად ქართველი? და რატომ არ შეიძლება ეთნიკურად სომეხი გახდეს პოლიტიკური მმართველი საქართველოში? და თუ გახდება, რატომ უნდა გქონდეს შიში, რომ მას იმიტომ უნდა გახდომა მმართველად, რომ მას არ უყვარს ეს ქვეყანა და უნდა ამ ქვეყნის დაგრევა? და ეს შეუძლია თუ არა ეთნიკურ ქართველს? ასევე ეს არის ალბათ დიდი და 15-20 წუთში, რა თქმა უნდა, ამაზე ვერც ერთი ადამიანი ვერ ისაუბრებს, უბრალოდ ვეცადე
რომ ის თავარი კითხვები ჩემი აზრით დამომეწია, რაც მიმაჩნია მსგავსად. აი ამ თემებს როცა ვეხები, გამოხატვის თავისუფლებისა და ქსენოფობიისა არა ხუსი, არამედ დასი. იმიტომ რომ ეს არის ორი სხვადასხვა მხარე ერთი მედლის, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ სხვა ჩანაფიქრი გქონდეს, როდესაც ვამბობთ და მივიღოთ სხვა შედეგი. დაახლოებით ისე, როგორც ეს დაემართა რობერტ სტურუას, რომელმაც სხვათა შორის დაიწყო უფრო მასშტაბური საზოგადოებრივი სოციალური სპექტაკლი, ვიდრე იგი სენატზე დგამდა. სხვათა შორის ეს გრძელდება. დიდი მადლობა, ბატონებიათ. Мы бы чекахсенებთ, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, დისკუსიის შესახებ, ჩვენი დისკუსია ახლა ამ წუთში პირდაპირ ეთერში გადაიცემა live stream-ის მეშვეობით. ამიტომ ეს რაღაცას გთხოვთ, რომ იქნებ მობილური ტელეფონები ყველამ გამორთეთ, გამვიდარე ეს და ტექნიკური ხარვეზები შეიძლება შეექმნას ჩვენს პირდაპირ ეთერში. ეს ერთი, ასევე ამ სხვა დისკუსიებთან დაკავშირებით ჩვენი პროექტის პარტნიორი არის აჭარის რეგიონული ტელევიზია 25 არხი, გაზეთი ბაცუმელები, ნეტგაზეთი, ასე რომ ამ მედია საშუალებებში დღევანდელი დისკუსიის შესახებ თქვენ იღებთ ფრთლად, ასე ვთქვათ, რეპორტაჟებს და საგაზეთო პუბლიკაციებს. მე მგონი დავიწყოთ დისკუსია. Tu ერთი თხოვნა კიდევ ვინც ასე ვთქვათ ჩატვის აჩვენეთ რომ კარგია მისი ერთი და აფიქსირეს და ჩვენ ამას მივესალმებით იქნებ წარმოადგინოთ თქვენი თავი და შემდეგ ვთქვათ გამოთქვათ თქვენი მოსაზრება. მე მაინც ასე ვთქვათ რამდენიმე საკითხი გამოყო ბატონმა ზვიედმა, ეს არის თვითონ პრობლემა რა შემდგომარეობს ქსენოფობიის რამდენად არის კავშირში მედიასთან ამ პრობლემის გაღვივება და როგორი გამოსავალი მოუძებნეთ? არ თუ არა გამოსავალი ამ საკითხის კრიმინალიზაცია, თუნდაც ვიფიქროთ სხვა მიმართულებით. იქნებ დავიწყოთ დისკუსია ამ თემაზე და მოდით მე რამდენადაც ვიცი ჩვენ გვესწრება აჭარის სამხედრო კავშირის წარმომადგენელი ბატონი ავტორი და გამომდინარე იქიდან რომ ბოლო პერიოდში ყველაზე მეტად არმონოფობიურ გამონათქვამებს ჰქონდა ადგილი და სწორედ ეს გახდა, ესე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი ძირითადი სადისკუსიო საგანი ქართულ საზოგადოებაში და მედიაში. იქნებ მოგეთ გითხრათ, თქვენ თუ გძნობთ ამ პრობლემის სიმწავეს, რა დოზით არსებობს ეს პრობლემა, თუ ეს არის მხოლოდ თბილისში და არ იგრძნობა რეგიონებში. იქნებ ამ საკითხებზე მოკლედ თქვენი სხვა შეხედულებები წარმოგვიდგინოთ. Спешила микрофонит. შეიძლება იყოს პრობლემა. იმიტომ რომ ერთი არა პრობლემა, ეს არის სოციალური, პოლიტიკური და სხვა პრობლემების ერთგვარი. შენ მიკროფონი ახლოს. ერთგვარი სინთეზი შეიძლება იყოს ასე. რატომ ხდება ეგ დაძაბულობა და რატომ ეს სიტუაცია დაიძაბა რობერტ სტურუას გამოცხადების შემდეგ. რობერტ სტურუა სამწუხაროდ შეიძლება ითქვას გახდა ამ სიტუაციის რუსულ შერესეთი გამონათქვამი გაზეულ ოფიციალი. ათიდან გამომდინარე, მე მესმის რისით მომდოდა დიდ რეჟისტორს. ალბათ რაღაც არადალაგებულად გამოვიდა ბატონ რობერტთან ერთ გამონათქვამ. ნამდვილად ადამიანი თუმალავს თავის ეთნიკურ წარმოშობას, ეგ ცუდია. ეს თემა კი არა პოლიტიკაში, არამედ შოუ ბიზნესში. ჩვენს ბევრი მაგალითი გვაქვსაც ერიდება თავისი სუნდურ წარმოღობა. თუ ასეც არის, ასეც ხდება, ნამდვილად სამწუხარო ქვეყნის პრეზიდენტი ამას მალავს. ეხლა ჩვენ საერთოდ უბრალოდ ამ გულად რამდენად სამკური ფესვები აქვს და რამდენად, მაგრამ
რამდენად ვიცი და სიძულე ეგ ნამდვილად ასე, მაგრამ რატომღაც ამის თქმა, ამის დადასტურება, ამის აფიშირება არ სურთ, ეგ უკვე მეორე მხარეა. ეხლა ადამიანს თუ აქვს პოლიტიკური ამბიციები ძალიან კარგია. Da, როგორც პრეზიდენტი, როგორც მთავრობის წარმომადგენელი, ნებისმიერი სხვა ეროვნების ადამიანი საქართველოში კარგად უცუდად უკვე ჩამოყალიბდა და არის ბევრი მაგალითი თქვა არა ქართველი წარმოშობის ადამიანის ნორმალური ინტეგრაციის ქართულ სივრცეში. არის ეთნოლოგია თუ სპახელოსანი თუ ვინცა, მაგრამ ეგ სიტუაცია აგორდა იმიტომ, რომ ეს პატარა შოუ, რაც მოხდა ინგლისის პირველ დღეებში, ანუ ეს რელიგიას გამოხან დაკავშირებით, ეგ სამდღიანი ღამის საპარლამენტო შოუ, ასეთ ასწრებულ წესი. ეგ არის იმის მიზანი, რომ ნამდვილად საზოგადოებაში და მიმესმის ეგ გაჩნდა საკითხები, რატომ ასე მალე, რატომ ჩვენ 10 წელზე მეტია ველოდებით ამ სტატუსს. რელიგიასთან დაკავშირებით. ჩვენ ზათუხაიდი დაბრალოდოთ ერთი თვე, ერთი წელი, უნდა ჩატარდეს დისკუსიები, საზოგადოებრივი განხილვა ამ თემის და რაღაც საერთო გამოსავალი ვნახოთ, რაც ნამდვილად გამოგვაგება ქართველ და სომეხ ხალხს რელიგიიდან გამომდინარე. სადავო საკითხები არის ნამდვილად, არის სტატუსთან დაკავშირებით, მაგრამ დაჩქარებული წესი ამის მიღავა და პლუს სომეხთა პატრიარქის ვიზიტის მერე რასაც მოხდა, ეგ ნამდვილად რაღაც აი აგორდა დღეწრიობით სამწუხაროდ მინდა თქვა, რომ საქართველოში არის შეიძლება ითქვას მითუმეტეს უფრომეტ პრესაში ეგ ანტისომხური ისტერია. არ ვიცი რატო ხდება ასე, არ ვიცი რატო დუმს იგივე სახელმწიფო. და ბატონი რობერტის გამონათქვამი ალბათ იყო ის, რასაც სხვამ არ გაბედა და არ თქვა ალბათ. და უბრალოდ მე მესმის რეჟისტორის ნაცვლად. სადღაც არ მესმის ის სტილი, რომ აი რაციზმრობ სომხი, რაღაც ასეთ გამოკვირდოსაც უნდა იყო ნამდვილად პოლიტკორექტული, თუმცა რო ხარ დიდი ხალხოსანი და დიდი ერის წარმომადგენელი და მე განსაკუთრებით მინდა თქვა შედარებით თბილისის პრესისა და ცენტრალურ სახელმწიფოს ჩვენთან რეგიონში აჭარაში ამ 7 წლის განმავლობაში რაც არსებობს აჭარის სომხთა კავშირი, რაც მე ვარ პრესის მდივანი, ჩვენი რეგიონული მას მედია, ჩვენი გაზეთები ნამდვილად ობიექტურად ამ სიტუაციური გაგებით აშუქებენ იგივე სომხურ თემატიკას. გინდ რელიგიის მიმართებაში, გინდ ურთიერთობის მიმართებაში, მე ნამდვილად ვამაყობ ამ ურთიერთობით იგივე 25 არხი ჩვენი გაზეთი ბათუმელები, სხვა რესურსები, ნებისმიერ ადრესატური, ჩვენ ზათვარ ნებისმიერი თემა განვიხილოთ ობიექტურად, ზათვარ გადახდეთ ამ ფესვებს, ამ პრობლემის და ერთხელ განვიხილოთ გამოსავალი ამ პრობლემიდან. ძალიან დიდი მადლობა ბატონოთ. ჩვენ გვესწრება აქ დისკუსიაში მონაწილეობს პატრე გაბრიელი, კათოლიკური ეკლესიის წარმომადგენელი, ის ქუთაისიდან ჩამოვიდა, მე მინდა მას გადავწერ სიტყვა. პატრე, მე თვითონ ქუთაისელი ვარ და კარგად მახსოვს კათოლიკესთან დაკავშირებული პრობლემები. ამბობენ მწვავე იყო დასაწყისში, ოდესაც სადაო ტაძრები იყო და მედიის ესე ვთქვათ გაშუქებაც არ იყო მთვარსახარბიელო. იქნებ თქვენი თვალსაჩინოდანაც ვიქრა ამ პრობლემის შესახებ. ამდენად არსებობს საზოგადოებაში არატოლერანტულობის, ქსენოფობიურობის პრობლემა და ეს მედიაში როგორ აისახება და თქვენ უშუალოდ როგორ გეხებათ? მადლობა თქვენი მოსაწვევისათვის. იყო ასეთი კითხვა, თუ სომეკი გახდება ამ ქვეყნის მმართველი, კარგი იქნება თუ არა? კიდე კითხვა შეიძლება, თუ კათოლიკე იქნება ამ ქვეყნის მმართველი, კარგი იქნება თუ არა? მიღებული იქნება ხალხისაგან ან არა? მაგალითად ქუთაისში მე მინდა თქვა არა, შეუძლებელია, არა მხოლოდ კი ზოგიერთი აბა, მაგრამ რა ქვია, პრეზიდენტი ყოფი, მისი არის კათოლიკური ოჯახი და არის მერაბიშვილი, რომელიც, მაგრამ უფლება აქვს, რომ თქვა ღია საზოგადოებაში მე ვართ ამ ოჯახი, ამ ოჯახიდან ჩემი ვისტა მომავლობა არის კათოლიკური ოჯახიდან, დედა ჩემი და არის კათოლიკური ეკლესიაში. ანუ ბატონ ვანოს აქ არის პრობლემა, თქვენ ფიქრობთ? კი, თვითონ აქვს პრობლემა, ვინაიდან თვითონ არ ამბოს ამას.
Eta Pedri Jaiki parlamentsi ariz da kulturiz ministra ginda skuadra skuadra ministrebi ari an katolikuri tradit magran rezen katu mebu jari an arxeruria kua pil da pil ceri de india da dioda kutari katolikuri tradizia xin arxeruria tova dili problema ik ne barato be Pioriștia este pentru mesmedii brani. Imitorom am tutto mesi in fresca ma blogo ci ama zerico correctuli la paracchi. Machine tutrese sa vedere che in guaps sa svere per 1000 paracco. Ah ma ok. Via giobia via vidre era sdros. Ok. Ma gran mere ngoni rom cuen un vipi frot era un da gavatetto, magari tra te, H in decimi aseri, e di ignorazia ico, ignorirebbe ico, ha un problema, se. Chi va? Dai, dai, magari tra, da Batumis, c'è Sarchetto. Chi? C'era qua a Roma, tutti era per i Arambo, per Magani, Cardi, era stato, da Rassa, su che me, chi non sa, riuscio, che me un da Brecnik, televisia, c'era un, cioè, Tari, Firma, Mopotrandit, chi tu, mi basta, cioè, da chi, Mova. Ok, Cardi, ma gran me belli geredicavi squadra squa bas media stan da utcari c'è un vabbè problema c'è rato arcele da Roma villa parcotta squadra squa problemi di sa giocatore di sa magari tata tipo di vivere a casa del debi rom un due da fare ma gran ok e sa lì c'è ara peli ara ma se da un dalla paracchi amase se leva il mito Roma, irsi il mito Rom, Rapiescini a Rom, Progas via adesso è un problema, ok, ma grande, tu a sette scedeghi per essere, tu tre sasse da l'arte, ari tu veni pravi, a mas medis pravi, più verici, a grande un tarobi pravi, in aia e fra uzba, da e tu la paracchi e canoni c'è sa che, ma grande, ma tra tari atti zeri roncuen, concordati sdrosso ancora constatando, cioè in conda Pedro e tra sa patriarco, sì, ed era ancora sa parlamenti, cioè in conda mettito un ricavi vero gerinche, da qui tra chi, mere, e da arti intilisse gamma probaci, cioè in Pedro e ricavi da qui da Chesmagrico, pactiuri tamaci, tamacito, ma sì, cioè in guapusesse scedeghi. Machine e da religiosare e te rispetti sa su godoi bara non te li gira tutto ma gra es problema ris nisciani squadra sua problema es rubite sa su godoi bashiaris ok e mere la pia tu vino e mi patra magari tra mi ta ma tre erti gasu quiras c'è mi mrebuma mitkra me vi kai samsa kursi movi da samsa kursi erti advocati da chi sa bis dros chi carghi so bari che bodo mitkra me vizno c'è sa da gina che me da via catolicure ecclesio catolicure ecclesia si da di razzudia tutti tristin ara erti sa punisti c'è ba erti sa punisti nari quasi chi sa ubari ma che re se samsu caro upro sudim dugo marabashi bat ima se razza e ti sa punistin in corsa carta veloci magra ama se taglia alcuni da paracchi ara di una ronda muis mino esse ara di ti di madlova ჩვენ დღევანდელ დისკუსიას შემოვიწდა ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის წარმომადგენელი მამა ანდრია, დიდი მადლობა. თუ არა? არა? Ce numele ecclesia? Ah, au cățavat, cum am gândit-o, țuani ecclesia din Icaut, Carmen, tot am văsulico. Deci, deci mașin, însă, țuani cât mulțim, citcuat ro am temaze, randeata aris religiuri, să citcuat canonul, dacă și rebuli probleme de. Să tare în biserică trebuie să debă, ca tot să zică de. Cine e vă lute putita, mi tome zonă. Cum ai? Eu am fost un oracol și un gătăm la care am mar, e tu pe rădă din Madova din Tinta Patrie. Uzmăm asta, vor. Vista asta a fost o dată în urmă cu militarii cristianului, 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 cristianului,
Մեր մեջ նստած է ստերեոտիպ, որ 10-րդ դարում կամ 11-12-րդ դարում խնդիրները բերել հասցրել ենք մեր օրը 21-րդ դար։ Այսինքն եթե ժամանակին վեճ էր գնում կաթոլիկ եկեղեցու միջև, հայ արաքելական եկեղեցու միջև կամ Կոստանդնուպոլսի պատրիարքության միջև, այժմ այդ խնդիրները անիմաստ են։ Եթե ժամանակին դոգմատիկ հարցերը առաջխաշվելով դրանք պետությունների կամ եկեղեցիների ճակատագիր են որոշում, հիմա այդ ամենը անիմաստ է։ Իմ կարծիքով հիմա շատ կարևոր է, թե որն է սկզնակետը բոլորիս համար, բոլոր քրիստոնյաներիս համար, որը հիմք պիտի լինի միության։ Ինձ թվում է դա հավատն է, ոչ թե ինչ-որ դոգմատիկ կամ տրադիցիոն կամ ինչ-որ սովորությունների հարցեր։ Չուենի իրտմենա, ունդա իտգես իմ սատավաշի չուենի ազրովնեմիս, առարի առուցիլեպելի հրա ծամս տավարի արդմենա հած չեն գագդա, ինչպես պես չում ասացիք? Հրցմեն առունդա իղոս, որերի գյոնդեղոս, իս դամակավշիրեպելի թավարի տոչկապորը դան ուզնստանք, հո, դիսապնենի դասացիկույա այմ, դա։ Եվ այս մոտնորորդը գարիս է նաև դրանից, որ մեր հասարակության մեծ մասը ոչ ճիշտ ինֆորմացված, այսինքն օրինակի համար, եթե հայ եկեղեցին այս կամ այն տոնը կամ այս կամ այն սովորությունը ուրիշ ձևով է կատարում, ուրեմն հայ եկեղեցին կամ դրա կողքին կաթոլիկ եկեղեցին ճիշտ չեն, այսինքն ոչ ուղղափառ են եւ չունեն քրիստոնեական ճիշտ հիմք։ Եթե այս ամեն այս պատկերացումը կա հասարակության մեջ եւ հասարակության մեջ մեկ ուրիշ կարծիք էլ կա, որ միայն այս եկեղեցին է ճիշտ, միայն ուղղափառ եկեղեցին է ճիշտ, ուրեմն այս տրամադրությունն էլ անպայման պիտի լինի։ Սամբուխարոտ չյունի սազգադեղը առարի կարգատին փորմիր է ուլի ռելիգի էպիս դղեսաս սավուլ էպիս չեսախեպ հասաց հած չյունց վախործել էպց չյունց ռեգիոնչի թուվ հաղացնայրած չյունի դղեսաս սավուլի սայկրեսիո գանցխավորդեպա ուպրո ձլիերի ինպոր միրեպա չույն ռելիգիուր տրադիցիև թանդակավ շիրելիտ։ Սազոգադեղը ձանցոտայիցիս իմ ռելիգիուր տրադիցիև զէ դասաց գուապ չույն բաց ստոնքուրի սամոցիկով եկլեսի եմ։ Ֆորումները կարող են հանգեցնել նրան, որ ի վերջո հասարակությունը կզգա, որ իրենց կողքի ապրող հայ համայնքը, հայ առաքելական եկեղեցու զավակները կամ ուրիշ եկեղեցու զավակները իրենց նման քրիստոնյաներ են պարզ, ունեն իրենց գեղեցիկ սովորությունները և իրենցից ոչ ավել են, ոչ պակաս։ Ուղղակի քրիստոնյական գեղեցիկ բազմազանության մեջ մի մաս են կա։ Չվենդված իս Քրիստիանուլի մրավոպերովնեմիս էրտերթի նացիլի, տաս մատաշորիս ամգուարի գանխիլուար ասաց ձղես մերեսրեմի ձալիան առուցիլ է բելիա, դա է գիկնեմա էրտերթի իր գամոսավալի իմ սա ինպորմացիո գանութեպիս, ասաց առուցիլ
Beurma unda upro stori beurli am storat itsodes sompul eklesiaze da mis traditsiaze. Zalyan didi madlova, me kidav mitsem sashualoba shevdek ro gaandros, uzavt ekha ჩვენ კიდევ გვესწრება აქ ბოშების ორგანიზაციის წარმომადგენელი და მინდა სიტყვა გადაცემოთ რომანს. გამინდა იქიდან რომ წუთო ლაპარაკობთ სტიგმებზე, პრობლემებზე, საზოგადოების დამოკიდებულება უმცირესობებისადმი. ბოშებს ნამდვილად აქვს ამ ტიპის პრობლემები და იქნებ ამაზე თქვენი შეხედულებები გაგვიზიაროთ, რაში ჩანს ეს და რა შეიძლება გაკეთდეს. Поводу того, что меня сюда пригласили сегодня. Я очень благодарен, что этот день сегодня вот здесь собраны очень много людей. И сегодня я как организатор среди цыган, который работает между нашей нацией в Аджаре. Я хочу немножко поговорить о религии наших. Ара-ара, из микрофона. Нам где-то было очень религия. Ну да, вот то, что я принял веру. Веру. Да, веру не верю. Я христианин веры Иванинской. Я закончил миссионерскую школу, недавно об этом знаете, Ереван. И как пастор всегда приобщен сейчас? Пастор всегда приобщен. Я знаю, что наш народ всегда, они были демократами, сказать можно. Ისინი გადადიოდნენ ანუ საზღვრს კვეთავდნენ, როდესაც უნდა. Но сегодня уже я знаю, что они уже оседлились. Ეს კი ისინი უკვე ერთადგილს პოვებენ და აღარ მომარენ. Хочу дождаться, пока გადადგილი. Эти люди не имели паспортов, ходили там. Балабали, крали. Ფერს არ ქონდა დოკუმენტები, ანუ პასპორტები, გადიოდნენ იქეთ-აქეთ, ვიპარავდნენ. Но благодаря Господу Богу, что сегодня Божье Слово останавливает все. Программа «Жмец Маглоба» – «Жмец Ситва» – «Полопес Ачерепс». В этом международных веществах, в этой организации, когда я стал работать, там с ними. Родиса «Жмец Алексея» – «Ам организация Симушова», «Ам Эрум Сиресобек Тесатик». Очень много изменила эта организация среди цыган. Наши дети начали учиться в школах. Am organizat un bărbat amis și s-a luat poșeți, în tot ce mai șulat la daitre, s-a luat scolopci. Am garantat că vizi mi-e bă daitre. Oși mnogi начали получать паспорта. Ucă e uam la urmă poșa mii vă паспорте vă. Ușie появилась какая-то работа. Am gauțat, s-a mușau adgile, vă s-am sahuri. И мы очень благодарны за это, что сегодня обращение к этим людям совсем по-другому. Да, ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ, რომ ამ ხალხის ადმინ მიმართვა უკვე არის სხვა გვარი. Это политики, мы не политиканты. А чехи по политика, что политикосები არა ვარ. Ну, а его одно сказать в обществе. Политики. Მაგრამ მე შემიძლია ერთი რამე თქვა პოლიტიკურ საზოგადოებაზე. Что президентом поставляет Господь сам Господь Бог. Рома, президент подставляет сам Господь Бог. Президент. Это смешно. Шелеба, винмет писе сасацимо игос, маграм твитон президент Зенерти, эсэ нишнавс. И он излагает, как написано, вот не слагайте, пожалуйста. Да, и твитом звездацем смарт цалис пехепкой. А наше дело люди. Чем не так не арис халки. Чтобы мы молились. Рата чуэн вилоцот. Чтобы мы молились за них. Рата чуэн вилоцот матвис. Вот что говорит сама Библия, чтобы мы молились за президента. Библия говорит, сказали, что чуэн да вилоцот президент. Чтобы Бог дал ему любовь к людям. Рата, весьма нас без халки. Чтобы не спорят умолю Божию здесь на земле. Рата, ман, Никита, когда случилось. И поэтому он президент этого здесь на земле. Да,
ჩვენს პრეზიდენტი ისია. ნიშნავს პარიეგორი. არა ისინი. ნო, პარიეგორი. არამედ ზუნეთის მე. იქო ტიოგელი, ნიუბოდე, ვაჭა ბოჟე. თუ ის აკეთებს ის რაც მეტისათვის არ არის. ნო, ის ბოჟე, ჩვენ მოძიმო, და ჩვენ თვითონ ვერ გადავაწერთ მას. იმო ბოჟე, ეს ბო, ეს არა. ჩვენ მეტი. ესე იგი რევოლუციის იდეა არ სახმები? ჩვენ უნდა აღვაგინოთ ხალხს. რა შეიძლება ხალხს? ანუ უნდა იქნებოდეს ყველაფერი უკეთესობის საწე, როგორც დღეს ვითარდება ეს ყველაფერი. მადლობა ამიტომ. თავის თავისი მოხაზრებები უკვე გაგვაცნო. მაგრამ ამ შემთხვევაში თავში მაიას ფუნქციებში არ მინდა შევიწროთ ჩემი მოხაზრება მინდა უთხრა მაიას, რომ მე არ წარმოვედგინა, რომ ჩვენ ასეთი ტიპის სეგმენტაცია მივიღოთ აქ, თუნდაც ამ აუდიტორიაში, და ასე დავყოთ ჯგუფები და ყველა თავისი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მოსაზრება მოვისმინე, პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც სომხეთის სამოციქულო ეკლესიის წარმომადგენელმა ისაუბრა იმაზე, რომ მთავარი პრობლემა იმისა, რაც არის, რაზეც ჩვენ დღესაც გვიწევს, აი თუნდაც აი აქ ძალიან დემოკრატიულ სივრცეში საუბარი, არის ჩვენი საზოგადოების ნაკლები ინფორმირებული და ნაკლები ცოდნა ერთი მხრივ იმ პრობლემატიკის, რაც წარმოშობს ქვეყანაში ქსენოფობიურ საწესებს, რაც წარმოშობს ნებისმიერი ტიპის რასობრივ დაპირისპირებას, ხო? ამას ყველაფერს დღეს ანაცვლებს რაღაც აბსოლუტურად გაუგებარი, პირადად ჩემთვის, შეიძლება სხვას აქვს ცოდნა ამისა და უფრო მეტი თვა, გაუგებარი გაგება, ტრადიციული გაგება იმისა, რომ ეს ასე უნდა იყოს. რომ მაგალითად ვერავინ ვერ ახსნის და ძალიან ბევრ სამკონია საუბარი რეალურად რაში მდგომარეობს, ან საიდან იღებს სათავეს არმენოფობიური დაწყობები ქართულ საზოგადოებაში. ამის აწმის წერტილი არ არის ბოლო 10 წლის ისტორია, არ არის ბოლო 20 წლის ისტორია. ეს არ არის დაუშვათ 18 საუკუნის 80-იანი წლები, როდესაც ქვათ აღავი დაიწერა. ან შეიძლება უფრო ადრინდელი, ან შეიძლება უფრო გვიანდელი, არავინ არ იცის. უბრალოდ მაგალითად პირადად ჩემთვის იყო ჩაინა ფობიური, ესე არის ხო ტერმინი მიღებული, ჩინელთა შიში, ხო? რომელმაც სხვათა შორის აი ჩვენს სინამდვილეში სადღაც დაახლოებით 10-15 წლის წინ იჩინა თავი ქართულ მედიაში და მაგალითად მახსენდება, როგორ მიეწოდებოდა ეს ინფორმაცია, ხო? ქართველ კითხველს, ქართველ მაყურებელს, ვინც ქართულ საზოგადოებაში ცხოვრობდა, რა ტიპის აქცენტები ჩნდებოდა მაშინ და როგორ გვხვდებოდა ეს. არ ვიცი, შეიძლება ეს არის სწორედ პრობლემა და
ამიტომ დიდი მადლობა მინდა მოსაზრებისთვის. დიდი მადლობა ბატონზეა და ერთი არის ჩვენ ვისაუბრეთ ახლა ხო რა ტიპის პრობლემები არსებობს რელიგიურ ნიადაგზე თქვა უმცირესობების კუთხით, მაგრამ ბოლო პერიოდში ასევე ზვიადმა წამოიწყო ხო ესე თქვა ჩინელების მიმართ ანტიგანწყობები ინდუსების მიმართ ამეთანხმებიდან ესე თქვა აქტიური ანტიპროპაგანდა მიდიოდა და ცუდი გაშუქება ქართულ მედიაში რბილად რო თქვა. ზოგადად რამდენად არის უცხოს მიმართ მიმღებლობის პრობლემა საქართველოში? მე მინდა დისკუსიაში ჩავხდეთ ჩვენი მეგობრები, მშვიდობის კორპუსის წარმომადგენლები. იქნებ თქვენი მაგალითებიდან გამოდერებ ვიხრათ. What I would like to say is that I think the expression of being able to express yourself freely is what needs to happen in order to get the opinions out that people have, to know how you feel about different subjects, whether it is a fear of any other race or any other culture. It needs to be expressed so it can be analyzed and people can express their own feelings about it. Otherwise, you have a suppressed society. ჩემთვის დაუცილებელია, რომ ხალხს ჰქონდეს გამოხატვის თავისუფლება. ეს პირველ რიგში იმისათვის არის საჭირო, რომ ხალხმა ყოველ თავისი აზრი დააფიქსიროს და თავისი დამოკიდებულება იმისათვის, თუ რა არის მისი აზრი სხვა განსხვავებული ერის მიმართ, განსხვავებული კულტურის მიმართ, განსხვავებული რელიგიის მიმართ. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ თუ ეს არ ვიქნა, მე ვიღებ ჩაკეტილ საზოგადოებას, ჩვენ კი ღია საზოგადოება ვიქნა. And I think that the person who was fired by the government for saying a xenophobic expression, I think was done to suppress the ability to say what they have on their minds. You only get to know people by what they express. If they feel afraid to express themselves, then you never get to know them. I think punishing people for expressing themselves can be a problem in the long run. Even though I think society as a whole will take fears, xenophobic fears, and get rid of them on their own, because xenophobia is something that tends to be a fear of small groups against other groups and not a societal fear as a whole. ჩემი აზრით შეცდომა იყო, როდესაც გათავისუფლეს ქსენოფობიური გამონათქვა მისათვის ადამიანის ამსახურიდან, რადგან თუ ჩვენ ასე გავგრძელებთ, ჩვენ ვერასოდეს ვერ მოვისმენთ იმ აზრს, რაც რეალურად აქვს ადამიანს, და ამიტომ ჩავუხსოვს გამოხატვის თავისუფლებას, იმიტომ რომ ჩვენ და მივცეთ ნებისმიერ აზრს გამოხატვის საშუალება. ასე არ არის, რომ თქვათ ერთმა თქვა რაღაც, შემდეგ ის გათავისუფლეს, ამ შემდეგ გაჩნდება უარესი შიში საზოგადოებაში, ეს ჩაიკეთება. კეთება საზოგადოება აი ამ თავის შიში ქსენოფობიისადმი და ეს მცირე ჯგუფებად წავა შემდეგ საზოგადოებაში, აი ესეთი დაპირისპირებები ერთმანეთისადმი. We don't know how minorities are being treated or mistreated, then the people who are in charge, people who have the power to change those things, will not change them. But if the people know that there is inequity in a system, then the people can put pressure on their government to make proper changes. მე ვფიქრობ, რომ თუ არ გაჩვენება სად არის უთანასწორობა საზოგადოებაში, თუ არ გამოვთქვამთ აზრს თავისუფლად, არ გაჩვენება სად არის საზოგადოებაში უთანასწორობა. და ამას ვერც გამოასწორებს ის ადამიანი, ვისაც ხელი ეწიფება ან ევალება.
And I'm pleased for this forum, and I am just glad that people express their opinions. ძალიან მოხარული ვარ ხალხს აქვს და საშუალება ერთმანეთს აზრი მოისმინონ და გამოთქვან პირველ რიგში საკუთარი მოსაზრებები, რა ფიქრობენ ამ თემის ირგვლივ. დიდი მადლობა. ჩვენთან სტუმრად არიან ჟურნალისტები, მე მინდა რომ ვთქვა აქტიურად ჩავერთოთ ამ დისკუსიაში, ჩვენ ხა მოვისმინეთ ხო სხვადასხვა წარმომადგენლების, უმცირესობების წარმომადგენლების მოსაზრებები. დიანთაძე, მინდა მას გადავცეს სიტყვა, სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი, ჟურნალისტი, მედია ექსპერტი. რამ გამოიჩნია ეს პრობლემა ქართულ მედიაში, რატომ უმრავლდა ესე ხშირად, ეს ვთქვათ, ქსენოფობიური, რასისტული გამოვლინებები, რა უცხოდა ამას წინ, ოცე ძალიან ბევრი გაქვს შენ ამ საკითხებზე ნამუშევარი, ნაპიკრიკნებ, შენი აზრი გაგვაცნობა, წარმოგვიდგინო. მოგესალმებით ყველას. Ჩემთვის ნამდვილად დიდი პატივი არის დღეს ამ დისკუსიაში მონაწილეობა. პირველ რიგში მინდა დავეთანხმოთ ჩემს წინა გამოსვლას. აბსოლუტურად ცხადი არის ჩემთვის, რომ უცხოს მიმართ შიში ჩნდება მხოლოდ და მხოლოდ ჩაკეტილ საზოგადოებაში. Da, რამდენადაც საქართველოში ფიზიკური საზღვრები გაიხსნა მომეწყების განმავლობაში და ჩვენ გვაქვს საშუალება მიმოგზაულოთ მთელ მსოფლიოში, იმდენად შემიძლია ვთქვა, რომ მენტალური საზღვრები დაიკეტა და დღეს ჩვენ ვართ გაცილებით უფრო ჩაკეტილ საზოგადოებაში, სადაც ადამიანებს უჭირს ძალიან თავისი თავისუფალი გამოხატვა, ვიდრე ვიხავით შეიძლება მართლაც 100 წლის წინ, როგორც ბაზრებს ძალიან. ამიტომ მე მგონია, რომ თუ ჩვენ გვინდა, რომ ებრძოლოთ ქსენოფობიას და რა თქმა უნდა ჩვენ ეს გვინდა, პირველ რიგში უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ჩვენი საზოგადოება გახდეს რეალურად ღია საზოგადოება. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, ებრძოლოთ იმ იერარქიზმს, რაც გვინდათ არ გვინდა ამის ჩვენს საზოგადოებაში და უნდა ვებრძოლოთ იმ შიშებს, რომელიც მუდმივად მკვიდრდება უცხოს მიმართ. ქნებაც ეს იქნება კლიშეები რუსეთის მიმართ, ქნებაც ეს იქნება კლიშეები სომხეთის მიმართ, არ აქვს მაგას ისაუბრება, რომ პრეზიდენტი ამბობს შიშს რუსეთის მიმართ და პრეზიდენტის მიმდევრები ხიად წერენ, რომ საგინებელ სიტყვებს, აი ესეთი ესე ბუკენი რუსულ კულტურას მაგასთან იწერება ესეთი ფრაზა, რომელსაც მოყვება უამრავი აღტაცებული შეძახილი, რომ რამაგარია, რომ ეს დაწერე, რამას აკეთებს, ძალიან მაღალი ჩარანდებობის პირიქმეუძრე საჯარო სივრცეში და ამას აკეთებს თვითონ ერთ-ერთი მედია საშუალების ხელმძღვანელი და ის ითვლება, რომ ძალიან კარგია და თუ ვინმე თქვა რამ ანტისომხური, ეს შეიძლება იყოს ძალიან ცუდი. ანუ ყველაფერი არ გადატანილი სულიერ სხვა სივრცეში და ჩვენ გვჭირდება ღია საზოგადოება, სადაც არც რუსულ კულტურას არ შეაგინებს არაბი ისე, რომ ამა გამოიჭრეს დიდი აღტაცება და არც რუსულ კულტურას არ შეაგინებს ვინმე, ვინც შემდეგ იქნება ძალიან დაგმობილი. ამიტომ მე მგონია, რომ ყველაფრის ამის წამალი არის ის, რომ ჩვენ გვქონდეს რეალურად ღია საზოგადოება, დიახ, სადაც ადამიანები იწვიან რიცხვას წინა და ჩვენ შევაფასებთ, მაგრამ ამას არ იქნება პოლიტიკური ნიშნით დადებული რაღაც სტუდიები. დემოკრატიული საზოგადოება არის ის, რაც ჩვენ გვინდა და უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ მართლაც ყველას მიეცეს გამოხატვის საშუალება და შემდეგ ჩვენ მოგვეცეს ყველაფრის შეფასების საშუალება, არამც და არამც პოლიტიკური ნიშნით. არ ეს გონია მთავარი წესი. ძალიან დიდი მადლობა. ია მახსენა, ასე ვთქვათ, საზოგადოების საზოგადოებაში ღიაობის პრობლემის საკითხი. ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს, ღიაობას, თვითონ საზოგადოების დამოკიდებულებების შეცვლას მნიშვნელოვნად განაპირობებს ამ ყველაფერს განათლება ზოგადად საზოგადოებაში. ჩვენ გვესწრება, მე რამდენადაც ვიცი, ერთ-ერთი მე-16 სკოლის წარმომადგენელი კაპიტონი თამთა. იქნებ ამ საკითხზე ვთქვათ, რამდენად არის აუცილებელი თვითონ უშუალოდ სკოლებში დაიწყოს ამ საკითხებზე, ესე რომ ვთქვათ, ბავშვებთან
საუბარი. სკოლებიდან დაიწყოს ამ პრობლემაზე მსჯელობა, რომ შემდეგ საზოგადოება თვითონ გახდეს უფრო მიღები და შემსხვერებელი სხვადასხვა რელიგიური თუ ეთნიკური თუ სხვა ნიშნის უმცირესობების მიმართ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მართალი გითხრათ, იწოდებს ამას განათლების დაბალი დონე და აღზრდის კულტურის დაბალი დონე. იმიტომ რომ მერც მომეც სული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ დაბალ კლასებში, რომელსაც ბავშვები მოდიან ჩვენთან, დაახლოებით 14-15 წლამდე, იმან არანაირი კონფლიქტი არ აქვს. ჩემს სკოლაში სწავლობენ ირანელი ბავშვები, ინდოელი ბავშვები, ბევრი აზერბაიჯანელი, სხვადასხვა რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლები და ასეთი კონფლიქტები დაბალ კლასებში არ ხდება. აი შემდეგ ხდება რაღაცა გაუცხოების მომენტი, მათ შორის სკოლისას გარკვეულწილად, იმიტომ რომ აღზრდის და განათლების საკითხები უნდა ითვალისწინებდეს შემცნარებლობას, ტოლერანტულობას და ასე შემდეგ. მაგრამ მოდით ახლა პირდაპირ და ღიად ვთქვათ, საიდან იწყება ეს? ჩვენ ქართული ცნობილი სუფრებიდან, სადაც ძალიან ხშირად ვიტყვით, რომ რაც კარგები ვართ, ქართველები ვართ. ეს ერთი უცხინარი ფრაზა, რომელიც შესაძლოა ჩვენ ყოველდღიურად გვესმოდეს, ბავშვი ახდენს რაღაცა გავლენას, ხო? იმას უჩნდება განსაკუთრებულობის გაცვლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ თუნდაც ისტორიის სწავლების პრობლემები. თქვენ ახსენეთ მარი მოსტიფანიძის გამონათქვამი და მე გეთანხმებით ამაში და კიდევ უფრო სხვაგვარად და კიდევ უფრო განვახცო გავთქვენას, რომ ისტორია თუნდაც საქართველოს ისტორია, ან სოფლის ისტორია უნდა ისწავლებოდეს მიუთერძოებლად და შესაბამისად უფრო ობიექტურად და არა მივიხმარ ასეთ გამოთქმას აჩანჩქერებული სიტყვებით, რომ აი ძალიან დიდი კულტურის ვერი ვარ, ვინ უარყოფს ამას, მაგრამ ამ დროს აუცილებლად უნდა იყოს განხილული შესაბამისად ის ძველი ერები, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობენ დიდი ხანია და შექმნეს დიდი კულტურა. ერთად შეუქმნენ დიდი კულტურა. ერთად შეუქმნენ. ერთად შეუქმნენ დიდი კულტურული ხასიათი და თუმცა ამ ქსენოფობიურ გამოხტომებს ასე ვთქვათ, ან გამონათქვამს თავისი ისტორიაც აქვს, იმიტომ რომ ეს არის თქვა პატარა ერის კომპლექსი, რომელიც თავს იცავს რაღაცი. ზოგჯერ ღირსეული, ზოგჯერ უღირსიხერხებით, მაგრამ გამოსავალი აღზრდაშია და განათლებაშია. რამდენიმე წელის წინ დაინერგა სკოლებში, ოღონდეს არ იყო სავალდებულო შემოთავაზება, ტოლერანტობის სწავლება. ჩვენს სკოლაში ისწავლება ესა მეოთხე კლასში, არც მშვენიერი სახელმძღვანელო, გადამზადდა რამდენიმე მასწავლებელი და ძალიან კარგ პოსტებს აკეთებენ ბავშვები. მაგრამ ამ კუთხით მუშაობა აუცილებლად უნდა განვითარდეს, უნდა იყოს საგანი იქნება ესა თუ სხვა რაღაცა აქტივობები, რომლებიც ყველა სკოლაში უნდა იყოს. და მე არ მივიღებთ ასეთ სავალდებულო შედეგებს, იცით, განსხვავებული რელიგიური მსგავსის, განსხვავებული კულტურული ფენის წარმომადგენლები თანავარსებობთ, ვახსებთ ერთმანეთს და პრობლემა როცა არ არის ბავშვობაში, დიდობაში ეს არ უნდა იჩვენეს, ესე იგი ჩვენი ბრალია უფროსების და ამ მხრივ არის ყურადღება მისაქცევები. დიდი მადლობა. მე სანამ გადავცემ სიტყვას, აქ ჩვენ გვესწრება ბათუმის უნივერსიტეტს და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს წარმოადგენ და იქნებ ამ თემაზე გავაგზავნოთ უბრალოდ. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ლაივსტრიმის მაყურებელს საშუალება აქვს Skype-ის მეშვეობით დაგვისვა შეკითხვები, ამისათვის აუცილებელია, რომ Skype-ის მისამართი ბათუმელები ერთი მოგწერონ და დაგვიკავშირდნენ და უკვე ერთი შეკითხვა შემოსულია და ძალიან ითხოვა ამაზანიანობა და იქნებ ჩემი მოსაზრება, წაიკითხოთ, მიკროფონი არ მოხსნა, ვერ ვეკავდა, ამიტომ გამოგვიგზავნა, ასე ვთქვათ, ქეინებართვი წავიკითხავ. ბატონ არჩილ კაიკაცეშვილი, იურისტი თბილისიდან გვწერს. მოგესალმებით ხელანდელის ავტორებს და მონაწილეებს, მადლობა საინტერესო საუბრისათვის. თემა, რომელზედაც დღეს მსჯელობთ, არის საჭირო და აუცილებელი. მივესალმები დისკუსიის დაწყება საკითხებზე, რომლის თაობაზე ჩვენი საზოგადოება აქამდე შეგნებულად დუმდა თავს არიდებდა. არადა თუ კი იქნება დისკუსია, შეხვედრები და მრავალმხრივი დიალოგი, მოიგებს ყველა, მოიგებს ქართული საზოგადოება. მინდა ჩემი მოგვეწერებული აზრი მოგახსენოს. პირველი, მეჩვენება, რომ გარკვეულ ჯგუფებს ეთნიკური და რელიგიური დაპირისპირების გაღ
დაგუება სურთ, რათა ის რაც პრობლემა არასოდეს ყოფილა, დღეს პრობლემა წარმოაჩინოს. ხოლო შემდეგ კი ვაიტოლერანტული საქართველოს წყალზე დონორი ორგანიზაციებისგან სარგებელი მიიღოს. რელიგიური კონფესიების იურიდიული სტატუსის მინიჭება სამართლებრივი აუცილებლობა იყო, მაგრამ ხაზგასმით აღნიშნა, რომ არავითარ შემთხვევაში ქართული ეკლესიასთან დიალოგის გარეშე. Როგორც ჩანს, საქართველოს პარლამენტში 90% დობის მქონე საქართველოს საპატრიარქოს იმაზე ნაკლები გავლენა და ლობისტი აღმოჩნდა, ვიდრე ეს გრიგორიანული ეკლესიის შემთხვევაში. მეორე საკითხი, მეორეთანხმები ბატონ ზვიათკორიძისა და ქალბატონ იანთაძის მოსაზრებას ქსენოფობიის პრობლემის დაწყების მიზეზებსა და დახასიათებასთან დაკავშირებით. Media შუქებს მე არვეთანხმები მოსაზრებას მედიის გაშუქების კუთხით გამოთქმულ კრიტიკაზე. მედია შუქებს იმას, რაც ხდება, მაგრამ სამწუხაროა, რომ არაფერი კეთდება. პრობლემის მოსაგვარებლად არც ამ გაშუქების შემდეგ და არც სამთავრობო დონეზე. ქსენოფობია არასდროს ყოფილა სამმხრივი, ქსენოფობია ყოველთვის და ყველგან ორმხრივია და ამაზე უნდა დავფიქრდეთ. მადლობთ. ალბათ ეს ადამიანი გამოხატავს საქართველოს ძალიან ბევრის აუხატავს და მისახერხებს. მინდა რომ ესე თქვა, ჩვენ დისკუსიაში ჩავთოთ ბათუმის უნივერსიტეტის და პირველი უნივერსიტეტის წარმომადგენლები. იქნებ თქვენ თვითონ გითხრათ, რომელი დაიწყებთ. ბატონი გია მასალკინი. გიორგი მასალკინი, ბათუმის უნივერსიტეტი. მე აქ ნახე ერთი კარიკატურა, რომელიც ძალიან ეხმიანება ძევადად ჩვენ თემას. ქართული გაზეთია. ფოტოები ეს არის კვირის პალიტრა, ოთხი ძალიან სხვირა პიროვნება, ნუ ეყობა სოფტებზეა, რაღაც მინიშნება და ორი ქართველი ცოტა უფრო ფოხთა სპირები, ერთი სიმისტრის და მეორე ნება რა კარგია კიდევ ერთი ქართველი უნდა პრეაზრიო. მე მაინტერესებს როგორ შეარმაცა რამას საცნობ არის მოდე ქსენოფობიური კარიკატურა. ახლა საკითხი, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ, არის ძალიან რთული, ძალიან საკამათო და მოდი თქვა პირდაპირ არცერთ ქვეყანაში, არცერთ სივილიზებულ ქვეყანაში არ არის ასე ვთქვათ გადაწყვეტილი. ანუ დღევანდელი ამერიკას რომ ავიღოთ, კათოლიკე პრეზიდენტის არჩევას თუ პრობლემა ამერიკაში და ებრაელი იყო პრობლემა, თუ გახსოვთ, სულეთი 20 წლის წინ აბოდელ აშირება ებრაელი გახდეს ამერიკის პრეზიდენტი, ნუ შემდეგ ხორცა რაღაც გარკვევა, შავკანიანი პრეზიდენტი, მაგრამ პროტესტანტი. ანუ მეტნაკლებად ეს პრობლემა არის ყველა ქვეყანაში, მათ შორის სომხეთში, მათ შორის აზერბაიჯანში, თურქეთში და ასე შემდეგ. საქართველოში ართულებს სიტუაციას ჩვენი 1950-ის და ისტორიული ბეგრაუნდი. ჩვენ ვართ, ეს ჩემი თეზა არ არის, ძველი კულტურა, მაგრამ ახალგაზრდა ერი, ნაცია და კიდევ უფრო ახალგაზრდა სახელმწიფო, ხო? თუ 20 წლის წინ დაიწყო ჩვენი დაბრუნება ისტორიაში. აი, საქართველოს შემოს დაიყო პოლიტექნიკური ქვეყანა, თქვა მე-18 საუკუნეში. ну и раз вашата раса წარმოადგენდა საქართველოს. მე-18 საუკუნეში, როდესაც ევროპაში დაიწყო პოლიტიკური ნაციების, პოლიტიკური მოქალაქეობების ჩამოყალიბება, ჩვენ ვიყავით დაკავებული სხვა რაღაცებით, იმით რომ ჩვენ წინაშე სხვა პრობლემები დაგვა, ხო? და დღესაც ჩვენ პრაქტიკულად ეთნიკური ნაციონალიზმის ჩარჩოში ვცხოვრობთ. სამწუხაროდ. რატო არის ყველა ქართული ერი დაავადებული ქსენოფობიით? და როდის დაიწყო ეს პრობლემა? ნუ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ დაიწყო ოქროს საქმესთან დაკავშირებულ მოვლენების შემდეგ, ხო? როდესაც პირველად ვიგრძელით რა საშიშია უცხო, რომელიც ამოდის და რაღაც ჩვენგან მიიღებს, ხო? შემდეგ პრობლემები აია ჩვენ მეზობლებთან, შემდეგ პრობლემები მეცამეტე მოწი საკუნისა და ბუნებრივია ძალოვნებული შემოგარდა ძალიან ჩაკეტილი ახსოვრად აღნიშნეს ტრადიციული საზოგადოება და ასეთი საზოგადოებები ყოველთვის დაავადებულია ქსენოფობიური რაღაც მომენტები. მაგრამ ეს გერმანელმა თანამედროვე წერალმა თქვა, რომ ეს საერთოდ ძალიან მომეწონა. მას რაღაც ბლადი დასდეს, რომ თქვენ ებრაელები არ გიყვართოთა. არ გიყვარსო ებრაელები. მას გერმანელები არ გიყვარსო, მას ქართველები, მას სომხები, მას რუსებიო. მე მიყვარს ქართული ადამიანები ყველა ნაციაში. ანუ, და მეორე ცოტა ანეკდოტური გამოთქვა ქსენოფობიაზე. მე არ ვარ ქსენოფობი, მე ყველა ერი ერთნაირად ძრუსო. ეს პაკეტი წერალმა თქვა.
ამერიკოფობია არსებობს თუ არა საქართველოში. ბუნებრივი არსებობს, არსებობს ანეკდოტებში, არსებობს გათხოვება გამოთხოვების საკითხებში, არსებობს არსებობდა ფერმონში. და ბატონ, აი ბატონ მაია შეიძლება კიდევაც დამამდია თქვა, იმიტომ რომ ჩვენ და სოფები ყველას უფრო გავართ ერთმანეთს. ბატონში 20% სოფების კონტროლია. ჩვენ ისე ყველი საუბარი საერთოდ სოფური კარათი იყო. ამიტომ ისევაც უფრო ახლოს ვარ, მაგალითად რომ მეც ვარ სადაო, რომ მე აღარ ვარ ახლოს ზელანდიაში, ძალიან მიყვარს მაგალითად. აბა გარდა სხვა შემოსებები არ გამიზარდა. იგივე პრობლემები შეგვიდება, იგივე ამიტომ შეგვიდა ახლოს ზელანდიაში. და ბოლოს, მოგახსოვთ, აი ვიდრე ბოლოს ის გაგოგია, აი ეს თქვენი აი ეს ბოლო ფრაზა რაც არის. ეს ხომ არის კიდევ ერთი გამოხატულება, რომ ისევ რჩები დამჭაგებო საზოგადოებაში, ვინც არის გარშემო, მას აღვიქვამთ წინაღობას და ასე შემდეგ. ოფიცი სემოფობები ამერიკაში ვარ თითქმის ყველა. ოფიცი არის მოდი და გავიშენე ჩვენი ხოფა, რომელიც რომელიც გადასარჩევად ყველა სულა და გაყვეს სხვა ერის წარმოადგენს. ახლა თუ არ ჩავთ ევროპას ამიტომ და ეს ქრისტიანული თესა, რომელიც სისტემ შემოიტანა, რომ ჯიპარდეს წერი შენიო, ნუ არის ასეთი მოსაზრება ფილოსოფიაში, ნუ ფილოსოფიურ ტექსტებში, რომ არ ქრისტე პირველ დღესტრაზე შეიძლება იყოს წაბი, როგორც პატივი ეცი შენს მეზობლებსო. ნუ თვა დენობრივი რაღაცები როცა თარგმანის პრობლემები და ასე შემდეგ. პატივი ეცი მეზობლებს, მეზობლებს, რომელთაც შენ გიწევს დანაცხოვრები. ეს აღარავის უკვე ვაიკასა წერი, ამიტომ მე მაგოთ ჭეშმარიტი მიწადობა არ გაჩერებული აღსაკვირებში, არსობებში და რასუსებში. ეს ჭეშმარიტი ქრისტიანი. და ბოლოსკეცავა, როგორც უნდა პრობლემა, ეს თითი და გამოშვებული პრობლემა ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე მაგალითად არ მომიწონა ეს გამოთქვა პროფესორულას. მე ასე არ ვიწყოთ და სხვაც შევდი ასე ლაპარაკოს. განთავისუფლება უკვე ისე უფრო დიდი სისულელე ვიდრე ის რაც აიძინა როდიკო სტურუა. რა შეიძლება გაკეთდეს? უნდა დაგილაპარაკო ზოგადად და არ პასუხს მაგალითად პატრონა არ გამოდის რომელიც მიმართო მამა ვარალაპარაკო. სწორად განათლება დაბალია, ჩვენ არაფერ სხვა რელიგიებში არ ვიცით და კათოლიკეებს არ დაგისდავს ფილიოგეტას. აბა ვერ მოგვქონენ. დაშება გაკეთდეს პირველი. ტოლერანტი ხო, ბაბათი მეტყვის და ორიენტაცი. ვარტოა და ტოლერანტი. ასეც ასეთი ვიცი, რომ კათოლიკები ვარ ძალიან ტოლერანტები. შეიძლება ეს არის დაბილი მითი, რომ არაბზე ტოლერანტი ერთი ჩვენ არ ვარ. ჩვენ ვართ ერთი სუფუკი, ფხიაროდი, არტისტული, საფეთული ერი, სადაც ყველა ასეთი პრობლემა უფრო იოლად გადადის ქორებში. როგორ შეიძლება ჩვენ ტოლერანტობაზე ვილაპარაკოთ, როცა ნებისმიერი უცხო აღიქმება ჩვენთან აბსტრაქტ და ძალიან სიმბია ის სეგმენტი საზოგადოებისა, რომელიც თქვა დასუსტად ლიბერალურად აზროვნებს. პირველი, განათლების დონის ამაღლება საჭიროა და ჩვენი დისკუსიები მეგონი რაღაცნაირად შეუწყობს და ამას. მე არჩევდა რომ საგანი ტოლერანტობა დავთა. საერთოდ ჩემი აზრით არ არის საჭიროა საგანი შემოტანა. შენ არ გეყოლება პედაგოგი, რომ შეუსმავს საგანს და შენ გეყოლება პედაგოგი, ისეთი შევარდა, ისე წავკითხავს ამ ტოლერანტობის, რომ კიდევ უფრო შეხოვარ გასაუბრებს. რომელიც ისტორიის რელიგიანობა ესტრატეგიის სკოლაში, რომ ისე წავკითხავ და ისტორიის რელიგიას ხო კაცი გამოვა უკრაინას რელიგიის ისტორია. რელიგიის ისტორია. მედიაში, ჩემი აზრით, უნდა არსებობდეს, ოღონდ დაგაკითხეთ, ცენზურა. ოღონდ ამ ცენზურას დააყალიბეთ თქვენ თვითონ. აი თქვენი უსწრება რო არის. შიგა. ანუ თვით რეგულაცია. შეიძლება იპირონები რომელსაც პატონსები, თქვენ, ია, მაია, ლიბერალი, შოკოლადი და ასე შემდეგ, თქვენ თვითონ უნდა გასცეთ რაღაც სახის ლიცენზია. ეს არის ჩემი თეზა.
ოპერის ბოლო ინტერვიუს აიქცა ლიბერალიზმის მამა, მაგალითად ტელევიზიასთან მიმართებაში ამბობდა, მაგრამ ის ამბობდა ამშიგა ცენზურის გარეშე უკვე პრესპედია ხდება ისეთი ძალა, იმოდენა ზეგავლენის ძალა, რომ ეს საშიში ხდება. ეს შეზღუდვაზეა საუბარი, ბატონო. მე ვარ შეზღუდვაზე. რით შეზღუდვაზე? რით შეზღუდვაზე უნდა იყოს? შეზღუდვაზე. დავაბარეთ შეზღუდვა, რას მივიღებ? გასაგები. მაგრამ მეტი პრობლემა მაინც მასუჩებს. დანიის ტოპილი კარიკატურა. მუხამეძე. იყო დასაშვები ეს. უნდა გამოეფეთნეთ, გამოეთანდა თავისუფალ დანიურ პრესაში თუ არა. პრობლემა, ეს მე მასუჩა, რომელიც პასუხი აძლევდა თუ რაღაცნაირად ამასაც შეეხება ბიზნესს და მოკავშირეებს. ძალიან დიდი მადლობა, აუცილებლად ამ საკითხზე ვილაპარაკებ ჩვენი ჟურნალისტები, სანამ განათლების საკითხზე დავასრულებთ, პარემ და შემდეგ უკვე დაგითხოთ სიტყვას. კვირის პალიტრის წარმომადგენელი გვესწრება, ვატენ მერაბი, მეწრეველი და ახლა მაგალითი იყო წარმომადგენელი და ამიტომაც იქნებ მას მიცეთ სიტყვა, რა პრობლემას ან გვაქვს საქმე. მერაბ გისმენთ. და ეტაში მართლაც გაცხრობ მე ამ მეტრის ცენზურასთან დაკავშირებით ვიცხობდა იმიტომ რომ მაგალითად რაოდენობა ჟურნალისტ რომელიც ჩატარა როგორც სურათთან ინტერვიუ და დაიწყეს როგორც სურათი ყავი ასე პროგრამა ვიღებს როგორც აი პოზარა ამ შემთხვევაში დაგვის მოიწიდება მე პოლიციის ამ პროგრამის დაგები არის ის კარიკატურა ის კარიკატურა, იმ კარიკატურის დაბეჭდის უფლება უნდა მიეცათ იმ ძალიერის მასშტაბის თუ არა. აი, ამ კუთხე წავიდა. ხო, აი არ ვიცი, ეს მართლა საინტერესო საკითხია ამ შემთხვევაში. აკად კარიკატურაზე არის საუბარი, მართაშორი და ძალიან საინტერესოა. ტექსტში მე ვერაფერს ვერ ხედავ, მაგრამ ნუ კარიკატურის მიხედვით შეიძლება ვიღაცამ თქვა, რომ რაღაც ძელიცმირები ახლა ხდება, მაგრამ ძელიცმირები ქართულსაც არ ვიცი. ამაზე შეიძლება იყოს ძალა. მე უბრალოდ მინდა და რამდენიმე სიტყვა მეტყვა იმ კონკრეტულ საკითხზე, რაც ეხება რობერტ სტურუარტ თემას და ქსენოფობიის თემას ზოგადად საქართველოში. რატომ ხართ საქართველოში და მე ვფიქრობ, ეს საკულები თემა მე არის სტატიას დავწერე ლიბერალის ბლოგზე, ქსენოფობია რატომ ხართ საქართველოში უდრის აღმოფობია. იმიტომ რომ უმრავლესად არაერთად ეს რატომ ეს მართლა საინტერესო მომ მოისმინეთ ერთი მოსაზრება, იმიტომ რომ ძალიან გავარდ ეს მანეს და ერთი მოსაზრება მე ამიგითხავს კიდეც ბატონ გიორგი მაისურაძის თორცდები და იგივე დაგეთავსებდეთ, მაგრამ ეს ფიქრობ საკულები თემაა, ჩვენი და სამხრეთის დამოკიდებულება, რატო გახმა ეს? ну, а тихо мосазреба, რომ ეს ორმხრივი პროცესია და მე მეტახვე, მარტო ჩვენი ბრალებს არ შეიძლება იყოს. მე არ ვიცი ხა მართლა რა კითხვი დასწრებ, მაგრამ დავსმენ და გადაჭე. მაგალითად, ადრე რომელიც ალბათ ატაბადებული საქართველოსში ის საუბრობს ქართულად, მაგრამ რა ასო 60 ეკლესიის წარმომადგენელი, რომელიც ალბათ დაიბადა საქართველოში, ვერ საუბრობს. რა თქმა უნდა, პრობლემა არის. არვიცი, ახალი გაიგო პროფესორი, პოიტები, პროფესორი, ეს პარალელ შარჩი ხო. ხო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ხრივი მარკა ოფრივი მოძრაობა და მე ვფიქრობ, რომ ქართულ გვაქვს ხრივ ძალიან დიდი პრობლემა. და შეიძლება სტურუასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რაღაც ცოტა მარათიტან გვაქვს საქმე და როგორც სტურუას წინა ისე შეგვიძლია ვიკითხოთ. ხო, მე თავზე კიდეც და დამჩა შაბეშილება, რომ ადამიანს უბრალოდ უძოდა თეატრიდან და ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ გაერკვიოს და მე რაღაც გარდაგული სტატუსი ქონოდა, მაგრამ ეხლა ხელისუფლების მხრიდან რაც შეეხება დამოკიდებულებას, მე არ ვიცი, გახსოვთ თუ არა თქვენ მინარის გორის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. მე არ ვიცი, ხა ეს ადამიანი სულად არ არის დასამახსოვრებელი. დირექტორი სამხატვრო ხელმძღვანელი. თუ დირექტორი, თაკომაში
მეორე მას არაფერს შეიძლება შეცვლა ამ კანდიდატზე მას არ უშვის რაღაც თუ გახსოვთ ორი წლის წინ სკანდალი დაგვაბა შედისები რომელსაც მარო აჭარაში ჩაფლა ამიტომ იმიტომ რომ სომხური ლაპარაკი მეცდის და თუ კიდევ იქნება აღარ ჩავალო როგორ ხო და აღარ ჩავალო თუ რომელ ფუტბოლის ხელისუფლება და ამიტომ არ შეიძლება და ფუტბოლის გასაგებია გამოყოფილიყო იქ და გათავისუფლეს დაგვაბა შედის და მეორეთი ხელისუფლება სწორედ ხელისუფლება უწევს და ეს ბიუჯეტთან ფინანსდება ამიტომ ნორმალი სტანდარტი არის ცოტა და ფიქრობ რომ შევეჭვით და შევეჭვით და ყველა ყველაფერში მიუნდება ეს ფორმალი სტანდარტი და სრულად დაკავშირებული უკვე თქვით მოსაზრება და მეტახმები გიასწრებენ არა ვთქო გრანდიერი და ეს პროგრამა შეუძლებელია საბოლოო ჯამში მე არ ვეცი ადრე ვიყავი თუ არ ვიყავი და ასეთი დასხობიან ჩვენ და უსმანები დამოკიდებულებაზე მაგრამ ნუ ჩვენ გვახსოვს მაგალითად ჩვენ დამოკიდებულება კათოლიკების მიმართ ესეთი შეიძლება არ იყოს როგორც მუსულმანების მიმართ ეს საკე თემაა რატო გვაქვს ჩვენ ქრისტიანებთან უფრო აგრესიული დამოკიდებულება სხვა კონფესიის ქრისტიანებთან ვიდრე თქვა მუსულმანებთან ან ებრაელებთან იგივე ან ბუდისტებთან მე მაგალითად ну а история сокол партии сухатабаки парти ხო რაღაც ძველები ძრება და რაღაც და არის მოყოლა და პრობლემები მისი კათოლიკე ძმის მიღებასთან და ამ ჩვენ პრობლემა არ აქვს უბრალოდ მუსულმანებთან არც სხვა რელიგიებთან მაგრამ ქრისტიან განსხვავებულ ქრისტიანებთან ან სხვა კონფესიებთან ბინარიობის ქრისტიანებთან უფრო გვაქვს პრობლემა და მოდებულება და ეს არის ერთი პრობლემა არის თუ არა ეს მოდის ვარ ეს ჩვენი ეკლესიიდან ეს საინტერესო საკითხია და მე ძალიან მწუხარო ჩვენი ეკლესიის აღმოჩენილი არ ეცრება ამ დისკუსიაზე საინტერესო იყო აი ის მოწაული იყო ბოლოსთანვე გეუბნებოდა რომ მოვა შემდეგ ძალიან დიდი მადლობა და მინდა რომ ისევ განათლების საკითხზე მოკლედ ნათიას გადავცეთ სიტყვა ნათია ანტყულაძე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენელი და შემდეგ გამოსავლის გზებთან დაკავშირებით უკვე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები გვესწრებიან მედიის და ამაზე რომ ვისაუბრებთ ანტყულაძე მოგვიგნების მოსწრე გავხდით ნორვეგიაში რაც მოხდა ბრიტანიაში ახლა დემოკრატიულობა ახლა დაიწყეს იმას რომ დემოკრატიული დამოკიდებულება საქართველოსში დაიდა შეიძლება ამიტომ უშვედი ქიაობა გახდა და დისკუსია ამ პრობლემაზე და იმ ინტერვიუზე არის ნახეში შეიძლება დავიდე კონკრეტულად რომ შემდეგ უკვე ან რა თქმა უნდა, ჩვენ ძურა დაამნიშნო მოვალეო, მე მე დააწესოს, მაგრამ ეს ძურა უნდა იყოს რაღაცა არ უნდა იყოს მოჭარბებული და არ უნდა იყოს არ უნდა იქნას სიტუაცია. იქნება ხა ამაზე უფრო სწორად ანუ ფაზი რომელიც ივლება. რაღაც ყალგამყოფი უნდა იყოს კი, რომელიც იქეთას უკვე არის საუბარი, თუ ეს არის ქსენოფობია, მაგრამ ძალიან მიხარია სამთავრო პედაგოგებთან დიაგნოზები პასუხისმგებლობა და გიასნაირი პროფესორები
და ნუ ასეთი ადამიანები არ ვეცა ამ პერსპექტივაში მე ამ პრობლემის გადაგვაწყვეტს მაინცდავით შეხედა მაგრამ შემიძლია თქვა რომ შეიძლება შეუწყო ამ პრობლემს რაც შეიძლება უსწრებს დამოკიდებულებას სამფასადეც არის ორწივი სამფასადური ასევე აზერბაიჯანული და ეს არის რაღაც ძალიან დიდი მადლობა ნათია, აუცილებლად ძალიან დეტალურად ალბათ ვრცლად უნდა შევეხოთ ამ თემას მედიაში. აუცილებელია თუ არა ცენზურა, თვითცენზურა თუ თვითრეგულაცია, იმიტომ რომ ზიადმა დასაწყისში ახსენა ძალიან ბევრ საჯარო შეხვედრაზე უკვე გარკვეული ორგანიზაციები სვამენ ამ საკითხს. მოხდეს თუ არა კრიმინალიზაცია მედიაში სიძულვილის ენის გამოყენების, ქსენოფობიური გამონათქვამების და ასე შემდეგ. ძალიან საშიში თემა არის ზოგადად ეს. ძალიან საფრთხილო გამომდინარე იქიდან რომ ამას შეიძლება პირდაპირ პრობლემა შეუქმნას, რა თქმა უნდა, მედიის თავისუფლებას და გამოხატვის თავისუფლებას, ამიტომაც მემინდა რომ ჟურნალისტებს ხოლო აქტიურად გამოხატონ თავისი აზრი, რა საფრთხეებს შეიცავს ეს და მეორეს მხრივ სადგადი ზღვარი გამოხატვის თავისუფლებასა, მედიის თავისუფლებასა და ქსენოფობია სიძულვილისთანაც შორის. ნინო ზურიაშვილს მიდავთ ხოლო თავისი მოსაზრება გამოთქვა სტუდია მონიტორის ხელმძღვანელმა, მედია ადვოკატირების კოალიციის წარმომადგენელმა. მოგესალმებით, ძალიან ბედნიერი ვარ და მოხარული ვარ, რომ ვიღებ მონაწილეობას ამ დისკუსიაში. აქ რამდენჯერმე უკვე, ასე ვთქვათ, გაისმა აზრი იმის შესახებ, რომ იქნებ როგორ ვუკურნალოთ ქსენოფობიას და ეს საშუალებას უკვე გამოითქვა. ჩემთვის ძალიან სამწუხარო ტერმინი ცენზურა. პირადად ჩემს აქვე დავაფიქსირებ და ვიტყვი რომ კატეგორიულად მიუღებლად მიმდინარეა რომ რაიმე სახის ცენზურად ვისაუბროთ. ეს არის ისევ რაღაცა საბჭოთა მემკვიდრეობიდან მოგდგამს, ზუსტად ისე როგორც ქსენოფობია მოგდგამს საბჭოთა მემკვიდრეობიდან, აი ცენზური ცენზურისად მიუწოლვა. აქვე უფასოსებ კითხვას ბატონის მიერ გამოთქულს, რომ აი უნდა ასე ვთქვათ, მუჰამედის დია, რა თქმა უნდა, სასახად ზუსტად ისე უნდა წასულიყო მოვლენები, როგორც ეს იმ ქვეყანაში განვითარდა, როდესაც რასმუსენი იყო, მე მგონი, მაშინ იქ პრემიერ მინისტრი, როდესაც მასთან მივიდა დელეგაცია მუსლიმანების, მე მგონი, და ცხოვეს, რომ ასეთი რაღაცა არ დაუშვათ და რამენაირად აიკრძალოს და ხელი შეუშალოს, მაშინ რაც უნდა უთხრა, რომ ეს არის ჩვენს ქვეყანაში, პრესა არის თავისუფალი, სიტყვა არის თავისუფალი და ეს არის კატეგორიულად მიუღებელი და ჩვენ ვერ ჩავერევით დამოუკიდებელი მედიის საქმეში. და მე მიმაჩნია, რომ სწორედ ასეთი ნაბიჯი უნდა გამოვიდეს. თუმცა თვით რეგულაციის კუთხე ძალიან აქტიური დისკუსია იყო მაგ თემაზე. იკრძალება, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში, მოდი თქვათ, ჩვენს ქვეყანაში არსებობს კანონი გამოხატვის თავისუფლების შესახებ, რომელიც ჟურნალისტებს უნდა შენიშნათ. არის აღწერილი რაც ავიწყობს გამოხატვის თავისუფლებას, როგორიც არის უხამსობა, ცივილიზება, პირისპირ შეურაცხყოფა, მაგრამ იქ არ არის დისკრიმინაცია და ქსენოფობია. ეს ამიტომ ჩვენ ჟურნალისტებმა დავწოვეთ ეთიკის რეგულაციის სფერო და როდესაც დაიწერა ეთიკის ქარტია და რომელშიც 203 ჟურნალისტი მონაწილეობდა ამ ქარტიის შექმნაში, იქ მეშვიდე პუნქტად შევიდა ის, რომ აკრძალულია დისკრიმინაცია. და ყოველ ასეთ გამონათქვამს მედიაში თუ კი საზოგადოება მოახდენს რეაგირებას, შესაბამისად შეძლებს დაგვარად კანონის და თავისი რეგულაციების ფარგლებში, რა თქმა უნდა, საბჭო შეიძლება რომ ირეაგირო. რაც შეიძლება არ გაჟღერდა, რომ საიდან მოხდა,
აი რადიო თავისუფლების ვებგვერდზე გამოქვეყნდა და ვისაც ეს თემა აინტერესებს, ალბათ ძალიან ისიამოვნებს, თუ წაიკითხავთ ამ სტატიას, სალომე ასათიანის სტატია არის. იქ ძალიან კარგად არის თავმოყრილი ეს შემთხვევები და ასევე ახსნილიც საიდან გჭირდეს და ეს საიდან გჭირდა, ეს არის ისევ და ისევ საბჭოთა მემკვიდრეობა, ისევ და ისევ ის ჩაკეტილი სივრცე, საიდანაც ჩვენ მოვდივართა, რომელიც ჯერ ნუ თითქოს დაირღვა, მაგრამ ბოლომდე ვერ გაირღვა, რა თქმა უნდა, ისევ ვართ ამ ჩაკეტილ სივრცეში და როცა ჩვენ გვემუქრებოდა ერთგვარად ეს ასე ვთქვათ გაერთიანება, მაშინ ჩვენ რაღაცნაირად ვებღაუჭებოდით ამ ჩვენ დიადასულს, ქართულს და ქართულის გამორჩეულობას და ყველაფერი იმის ასე ვთქვათ ვაფეთიშებდით, ყველაფერი მას ვეჭიდებოდით ჩვენ წასულს და დიდებაზე ჩვენი წასული დიდებით ვიქმებებოდით, მაშინ როცა გვეულებოდნენ და ცდილობდნენ რომ დაეკარგინებინა ჩვენთვის ჩვენი იდენტობა, ჩვენი ქართველობა და სწორედ იქიდან მოვდგამ ინერცი. დღეს ეს უკვე აუცილებელი აღარა ის და უნდა აქცენტები ნამდვილად გავაკეთოთ სამოქალაქო ნაციონალიზმზე და არა ეთნონაციონალიზმზე, რაც უკვე სიცხვილიშკი არის. მე შევიწყვე დღეს, რომ თუმე არის კიდევ შემთხვევები, როცა ბევრი უცხოელი ჩამოვიდა ჩვენთან პედაგოგებად და სკოლებში თუმე შეინიშნება რაღაცა დისკრიმინაციული გამონათქვამები უცხოელი პედაგოგების მიმართ, ეს არის ძალიან დიდი სიცხვილი და მე ძალიან დიდი სიმდიდრე შეიძლება ასეთ ყველა ასეთ შემთხვევაში. უბრალოდ მიმაჩნია გამოსავლად, აი ზუსტად ასეთი დისკუსიები. გამოსავლად არის ორი რამ: ერთი, რომ ინფორმირება მოახდინოს და მეტი გახსნილობა იყოს ჩვენში და აი მედიის როლი არის განსაკუთრებული, და მეორე ის, რომ ძირითად ქსენოფობი არის უცხოსადმი შიში და ეს უცხო აღარ უნდა იყოს. ჩვენ უნდა მივეწყალოთ ჩვენ საზოგადოებას, რომ დაძლიოს ეს გაუხმობა. შინელისა შეშინდა, რომ ვაიმე მოვიდა წამლეკა დამჩაგრავსო რაღაცა და რაღაც შეშინდა, უნდა უთხრათ მას, რომ ასეთ ქვეყანაში, ყველა ქვეყანაში შედიან ისინი და ყველა ქვეყანაში ცხოვრობენ ჯგუფებად, მაგრამ არის, რა ვიცი, შეარც სიმდიდრე და შეარც რაღაცა კულტურული მრავალფეროვნება და არა ასად ისინი ძალებს არავის არ დამუწებიან და ჩვენ რატო დავრობებოდეთ. ამიტომ ასეთი არა, ჩემზე უფრო კომპეტენტური ძაგზე გავაკეთე, უფრო ისეთი განმარტებები, ცოდნა, ინფორმირება უნდა მოვახდინოთ ჩვენი ხალხი, ასევე რელიგიური ფუნქციონირებების შესახებაც. და ვფიქრობ, რომ ნერმელა თანდათან ეს საბჭოური მემკვიდრეობაც მიეცემა, დავიწყებათ და ჩვენი აქტიური ქცელობითაც რაღაცნაირად დაიძინება. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ვიდრე სიტყვას გადავცემთ, კიდე სხვა გამოსვლას ჩვენ გწერს ირაკლი აბსანძე ფოთიდან თავის მოსაზრებას. რა თქმა უნდა, უნდა დაებეჭდათ კარიკატურები, როგორც მასპინძელი კულტურა უნდა იყოს ტოლერანტული მიგრანტი კულტურის მიმართ, ასევე პირიქით მიგრანტ კულტურებსაც აქვს მასპინძელი კულტურების პატივისცემის ვალდებულება. სკანდინავიაში სიტყვის თავისუფლების მაღალი სტანდარტია და მიგრანტების მიერ ახალი სამშობლოების არჩევისას ეს ფაქტორიც მნიშვნელოვანია ხოლმე. ეს ხო მისი მოსაზრება, მე რა ვფუნდოდა რაღაც ეთქვა ხო? და შემდეგ ეს ხო, მე უბრალოდ მინდა გამოვეხმაო რომ განმარტებას, რომ ეს მოდის საბჭოთა ეპოქიდან. მე არ ვიცი სულხან საბას რაღაც მოუყანე, მაგრამ სარამგონია საბჭოთა ეპოქაში დაწერილიყო ფათა ღაღადი ილია ჭავჭავაძის. თუმცა ილია ჭავჭავაძეზე ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ რაღაც კონკრეტულ პრობლემას ეხება. მე ამაზე დავწერე კიდეც, ხო, ვაჟა ფშაველას აქვს ჩემთვის უსაყვარლესი წერალია ვაჟა ფშაველა და აქვს ჩემთვის ყოლა სამარცხვინო პოემა, რომელსაც ქვია ხაოს და ქართულს. ჩემთვის არის წარმოუდგენელი, როგორ შეიძლება სტუმარ მასპინძლის ავტორს დაეწერა პოემა ხაოს და ქართულს. ეს ეძღვნება ქართველი და სომეხის ურთიერთობას, მოგეხსენებათ ხაოსი და ქართლოსი მითოლოგიურად ჩვენ წინაპრებად იწყებიან და ფაქტობრივად გამოყვანილია, რომ
რაღაცა მითოლოგიურ ფერმებზეა საუბარი, ნუ კათოსეა დადებითი პიროვნება, ჰაოსი არის უარყოფითი, ახლა უარ მოყვაში, ნარს უკვე გასაგებია როგორიც არის. და ნუ ჩვეულებრივი სიტუაცია, კათოსი იღებს თავის ძმას სახლში ხიზნად და შემდეგ ეს ხიზანი არქოს. ფაქტობრივად ჯაყოს ხიზნებამდე დაწერილი ჯაყოს ხიზნებია უბრალოდ მაროს გარეშე რა. ხო, ჩემთვისაც ხო და არ მგონია ეს დაწყოთ ეპოქიდან მოუდგამდე. ძალიან დიდი მადლობა. მაშინ შევილოთ რომ ეს დაემართა, ხო, ჩემთვის ახლა უკვე ცოტა სხვა კითხვები ჩნდება. დიდი მადლობა. ეთერ თუ რა ეს ხო კითხვა მაგონ გიორგი. აჰა. ესეში დავასწრო მე და ბატონო მაია, მე არ მინდა ასე თქვა ისტორიაში შევიდე ცენზურის იდეის ავტორა. რომ ამიტომ ხო, არა, უნდა ვახსენო რატომ. ჯერი დანის მაგალითი რომ მოიყვანეთ, დანია არის ნუ სკანდინავიური ქვეყანა ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური თავისი კანონმდებლობით, მაგრამ არის განსხვავებები კიდევ ევროპაში, არის კონტინენტალური მიდგომები, პრესის მშობის, არის აგლოსაქსონური მიდგომები. ეს მე-18 საუკუნიდან მოდის უფრო ადრე. პოლიციე დადის იარდის გარეშე ინგლისში, ბაღებს ყველა დაშტა, ვიცით ხო ყველა, გერმანიაში ცოტა სხვა, იტალიაში სხვა, საბრაგეთში სხვა, ამერიკაში შტატების მიხედვითაც არის გასავლებები. მე ასეთი კონკრეტული შეკითხვა მინდა დაგისვა. სწორედ მე მიმაჩნია, რომ დანიურ გაზეთში, რომელიც შეიძლება გავცადეს ელექტრონული საშუალებებით, ამას დახავენ არა მარტო მიგრანტები, რომლებიც ცხოვრობენ დანიაში, ამას დახავს მთელი მუსულმანური საწარმო. ჩვენთვის ეს დისკრიმინაცია რელიგიური კუთხით. მუჰამედი იმით თავს. ხო. ამიტომ მე მაგალითად ვთვლი, რომ ასეთი რამ არ უნდა დაიბეჭდოს, თუნდაც თავისუფალ გაზეთში, რომ ნორვეგიის ტრაგედია შეიძლება იყოს გამოძახილი სწორედ ასე. დიდი მადლობა. არის მე შენი ხმალ თანამიკროფონი არის. ამას დავასრულებთ იცით, მე რო დანიელი ვიყო, მე ვიქნებოდი მემარჩვენა. და პირდაპირ 20 წელი ვიმუშავე ევროსტრუქტურებში და კერძოდ რო ელაპარაკები ევროსტრუქტურის ჩინოვნიკებს, ყველა მემარჩვენია. რიტორიკაში სულ სხვა, ისე ყველა გადაგიშლის და გეტყვის წაიხეს ყველაფერი ამ მიგრანტებთან და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. და ერთი შეკითხვა. აი მაგალითად სილაბუში ერთმა ლექტორმა, მე ვარ დეპარტამენტის უფროსი სიტყვას, ერთმა ლექტორმა ჩაწერა ეპარქიის ერთ-ერთი ჟურნალი, მათელი 10 წლის წინადელი ამბავია, სადაც ეწერა რომ კათოლიკური ეკლესია არის სატანური ეკლესია და რომის პაპი შესაბამისად თავარი სატანისტია. მე როგორც აი, ჟურნალისტებს მინდა რა შეკითხვა დაუსვა. სილაბუში შეტანილი იქნა ერთ-ერთი ინსტიტუციის ჟურნალი, სადაც სტუდენტებს და წერია, რომ კათოლიკური ეკლესია არის სატანური ეკლესია. ეპისკოპოსი წერს ინა ბერძე და რომის პაპის შესაბამისად თავის სატანისტი. მე როგორც დეპარტამენტის უფროსმა. რა უნდა გავაკეთო ამ შემთხვევაში? აბსოლუტურად. ძალიან დიდი მადლობა. კიდე არა, ეთერი გამოსვა მოსაზრებას. ეთერი წეს და შემდეგ მინესთან კიდევ ერთი შეკითხვა და მაგასაც. შეკითხვა და ნინოგი პასუხი. მოგესალმებით ყველას. მე მინდა ძალიან ეს ერთ ურაზე გაზეთ ბათუმელების გავაგედა. ისე რა თქვენი ხმა არის მის ეხა სტრიმზე და ამიტომ იქნებ მოგესალმებით და მე მას გამოვხმაურები ცენზურად, იმიტომ რომ ეს სიტყვა მე ძალიან უხეშად ხდება კურსში. ჩემი აზრით და რაღაც შიშები მაქვს ამ სიტყვასთან მიმართებაში, ჩემი აზრით, რაც უფრო ბევრჯერ ვახსენებ ამ სიტყვას, მით უფრო გაჩნდება იმის საფუძველი, რომ შევიდეს საკანონმდებლო ცვლილებები და ისეთ საზოგადოებაში როგორც ჩვენა ვართ და ისეთ ქვეყანაში რომელიც არის განვითარებადი ქვეყანა, მე ვფიქრობ რომ ეს იქნება ძალიან საშიში იარაღი გასიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ. ამიტომ იქნება გამოსავალი იყოს ჩვენთვის, რომ თვითონ მედიამ, თვითონ ჟურნალისტებმა, თვითონ ამ ტიპის დისკუსიებმა გვასწავლოს როგორ შევძღოთ საკუთარი თავი და რისი უფლება მივცეთ საკუთარ თავს.
მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ დადგება დღეს ეს რიგში საქართველოს პარლამენტის წინაშე ისაკითხი, რომ მან შეცვალოს აი ეს გამოხატვის თავის, აი ეს მუხლი ჩაამატოს რაღაც ზონის შეზღუდვებს, ჩვენ არ ვიცით რა ტიპის კანონს მივიღებთ, რა ტიპის კანონპროექტი მომზადდება და საბოლოო ჯამში რა სახით ჩამოყალიბდება ეს კანონი, რომელიც გაცილებით მეტი ფასეულობაა ჩემთვის, ვიდრე ვთქვათ ცალკეული თუნდაც ქსენოფობიური გამონათქვამები. მე ვფიქრობ, რომ აი ამ კითხვით მარტო ჩვენ ყველას დაფიქრება. მედიაში ხშირად იწერება ამაზე, ინტერნეტ სივრცეში განსაკუთრებით აქტიურად იწერება ამაზე და მე მგონია, რომ ეს არის ცოტა საშიში და ერთხელ გავგვიდებს და არ აღმოჩნდა გამოცდილაში, რომ ვიღაცას მოუნდეს აი ამ კანონში ცვლილებების შეტანა. კარგი კანონი გვაქვს და ძალიან მინდა, რომ ამ კანონს გაუფრთხილდეს ყველა ერთეს თორე. შემდეგ უკვე ვინ რითი დაიჭება და რის გამო დაიჭება უკვე არ არის აღარნაცი. მერე ვინ ჩათვლის დისკრიმინაციას და რა ჩათვლიან დისკრიმინაციას ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ კანონმდებლობაში, ჩვენ სასამართლოებში, არავინ არ ვიცით, ამიტომ უნდა ვიტყოდეთ მაგალითი გაგონებარო. აი ეს მაგალითი იქნება მოგონება, ხო, შეიძლება სამართლებრივი უნდა დაიწყოს და მერე ამ კითხვის გვექნება ძალიან სერიოზული პრობლემები. აი ერთადერთი რამე შეგვიძლია შეგვიძლია კომენტარი სატელევიზიო და შემდეგ პადრესი. ძალიან ის გახდა აქტუალური დისკუსიის დროს ეს დანიური მედიის პრეცედენტი, ხო? როდესაც ის გამოქვეყნდა მუჰამედის კარიკატურა, რომელსაც დიდ მოძრაობას დაუძლევს სათავე ევროპულ საზოგადოებაში და დიდ დისკუსიასაც. კითხვა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ლეგიტიმურია ბატონობია და უნდა შეეზღუდა თუ არა ვინმე ეს და არ უნდა დაეშვა. ძალიან მართებული იყო მთავრობის პოზიცია, რომ მას ეს არ უნდა გაეკეთებინა. თავრობის გასაკეთებელი ეს არის ყო ამის შეზღუდვა. აი ეს უნდა შეეზღუდა თავად მედიას, ეს უნდა შეეზღუდა საზოგადოებას. ეს არის პოლიტკორექტულობა, ეს არის ზუსტად თვით შემზღუდავი, თვით მარეგულირებელი ფუნქცია დემოკრატიული საზოგადოებისა. ამიტომაც არის ეს ცხოვრების წესი ევროპაში. შეიძლება ყველა ვერ იცავს ამას, ვერ იცავდა, ვერ დაიცვა ეს კონკრეტულმა ჟურნალისტმა, კარიკატურისტმა, გნებავთ რედაქტორმა და მან მისცა გასახანი ამ თავის არაპოლიტკორექტულ დამოკიდებულებას და ეს თემა გადაიტანა მედიაში, გადაიტანა კონკრეტული გაზეთის ფურცლებზე, იმიტომ რომ ისიც სადღაც ალბათ ფიქრობდა, რომ მე ამით მოვიპოვებ ჩემი რაღაც რაოდენობა მკითხველების გულს, ან ახალ მკითხველებს მოვიძიებ, იმიტომ რომ ისიც ზომავს, ხო, რაღაც ბარომეტრი აქვს მის საზოგადოებაში, რამდენ ადამიანს ემატება ესეთი ქსენოფობიური განწყობები. ისევე როგორც ალბათ ბრეივიკსაც ჰქონდა იმედი, რომ ძალიან ბევრი ნორვეგიელის გული მოიგო მას იმ საქციელით, რაც გააკეთა. და ასე იყო დარწმუნებული, თუმცა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ნორვეგიის პრემიერ-მინისტრის განცხადება დავიკითხე, რომელიც ზუსტად მეორე დღეს გავრცელა მან, თქვა რომ პირიქით ჩვენ აი ამ აგრესიას, აი ამ ამიტომ გაკეთებული იყო ანტიისლამური განცხადებები ბრეივიკის, აი ამ ქსენოფობიას უნდა დაუპირისპიროთ მეტი დემოკრატია. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მეტი სიმშვიდე და მეტი დემოკრატია. არ ვიცით ეს არის მართებული თუ არა, შეიძლება ჩვენ აგვიდუღდეს დარგვი დაღვევში სისხლს და პირიქით თქვათ, რომ რას ამბობ, ბრეივიკს თავი უნდა მოვჭრა და კიდევითაც ვიპოვით 10 იმდესაც უნდა მივაჭრა თავი, მაგრამ დემოკრატიული საზოგადოება ზუსტად აი ამას განახობს. ის ადამიანი უნდა დაისაჯოს მისი რელიგიური, ეთნიკური შუღლის გაღვივებისთვის და მეტიც კონკრეტული კრიმინალისთვის, იმიტომ რომ ადამიანები მოკლა სამართლებრივად, მაგრამ საზოგადოება ამას უნდა შეხვდეს უფრო მეტი დემოკრატიულობით. დიდი მადლობა. მე ასე ვთქვი. მადლობა. ჩართულია. მიკროფონი ჩართულია. კი, მართალია, რომ დღეს არ ცხოვრო იმ კონტექსტში, რაც 20 წლის წინ იყო. და მაშინ ამაზე დიდი უფრო მეტი დიდი ყურადღებას ეცირო ამისთვის, მაგალითად, რას ნიშნავს დღეს თავისუფლება და რას ნიშნავს რომ ჩვენ უნდა კონდეს თავისუფლების ინფორმაციის, ესე იგი რომ მე შემიძლია თქვა ის რაც მე მინდა, ის რაც მე ფიქრობ. მგონია რომ ეს
ცოტა ზედმეტი არის მომენტი, ვინაიდან და აუცილებელი არის ახალი ეთიკის მომენტი, მგონია რომ დღეს. Magalitat, იქო ნახსენები რომ სილაბუში იქო ასეთი წინადადებანო. კათოლიკური ეკლესია არის სატანისტური ეკლესია. ოკეი, მე პრობლემა არა მაქვს ამაზე რომ, მაგრამ პრობლემა მაქვს რომ მე არა მაქვს საშუალება რომ ვუპასუხოთ ამაზე. ეს არის პრობლემა. Eta, kide meore problema aris, rom tu me aseti tina da deba datere, meore tre sakarto veloci arvi, knebodi. Ez ari, Dalian, tre sak aris, kviris balitris, tarmonogeri, mi kharia rom ak aris, magra, iz raza goet kuis mama o. Kargi aris, ez az goebis ašenebis atvis, iz rubrika rom. Iz eti pasukebi aris, rom kshirat, ჩემს საკრებულში მოდიხარ კიდე მომი არა ნახე რა წერენ ჩვენს ვინა ვარ ჩვენ ეს არის თავისუფლების მომენტი ეს არის აშენე საზოგადოები აშენების დახმარების მომენტი კითხვის ნიშანი და როდესაც მე დავწერე რამოდენიმე ჯერ რაკია პასუხი ამაზე არა ვინარდა არა დაიბეჭდა ეს არის თავისუფლება მაგალითად ოკეი მე არ მიშინია რომ ჩვენ ვილაპარაკო ყველა პერს მაგრამ ყველა უნდა მისცე i vive sa suele però i u pasu co amase da tre se sotto le bagliere sa carta vedere ne si arti con che kneba problema ha si te si ginda rato ara vinar movi da tre se cueni nake cueni eclesi dan me ara var am eclesi am am quecnis eclesia e prele mi sinago garari sam quecnis ma si rato un cueni cueni ნახეთ, ჩვენ შორის არის ასეთი აზროვნება, რომელიც ამაზე ჩვენ არ ფიქრობ, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ ამაზე. სკოლებში რამდენი პრობლემი არის, მე სკუტეიში ცხოვრობ და ჩვენ ბავშვთა ცენტრში. ბავშვები, რომელიც ოჯახში არაფერი არ აქვს, არ შეუძლია რომ შემოვიდნენ ჩვენთან ბავშვთა ცენტრში, იმიტომ რომ მოძღვარმა თქვა, არა, ვან დირექტორმა თქვა, არა. Așile icari, iacole este bine, jobierul mi-e fide turketsi vidre ic. Ese am ahali am bavi, am nanduili am bavi. Ese li cueni sa zogodoeba, ma smedis dac marebit magalita. Nake rateres savai, samot dati gori, progosile basiti da paraki. Ai ხმა და უმიცა კანონს რა თავად და ნიღმა მისა ერთად დიდი მადლობა პატრე ზუსტად ამის გაგრძელება არის ნინოსთან იყო ასეთ შეკითხვა მართლმადიდებლური შეუწყნარებლობის პრობლემა კომუნისტებიდან მოდის ხოლოდ ორთოდოქსია ხომ არ არის ქსენოფობის მკვევავი წყაროც ანუ ზუსტად ეხმაურება ეხა საუბარი იყოს რა უნდა იმ თავითვე ვიწყირო ორთოდოქსია არ არის ქსენოფობის მკვევავი წყარო პირიქით სწორედ რომ პირიქით თუმცა გაუნათლებლობა მართლმადიდებლობაში იქნება ეს სასულიერო პირებში თუ იქნება ეს ძელში და მეც შეიძლება მეც ჩერსესაცივე გაუნათლებლობა განკუთვნილად ეს არის პრობლემა არ შეიძლება მართლმადიდებლობა გაუნათლოთ ეხლა იმის გამო ზუსტად ისევე არ შეიძლება გაუნათლოთ როგორც ესეთი რაღაცები თქვა სილაბუში მით უმეტეს გააგავედავი რაცა და ჩატერა რომ ეს სატარისტური ის ძალიან ცუდი ფაქტია თქვა უნდა მართლმადიდებლობა არ არის არის გაუნათლებლობა ანუ მე ვთქვი ზუსტად ორი რამ ერთი არის არაინფორმირებულობა და ერთი არის ჩვენი საბჭოთა მეთოდება და საბჭოთა ძალიან დიდი მადლობა და ამავე დროს კიდე ეს რაღაცას ვიტყვირო როცა თქ იყო საუბარი რა არის სამშართ რობერტ სტულად გათავისუფლება რაც ზუსტად საფუძვლად დაედო მე აი ესეთი ფაქტი მოიყვანა რომ რობერტ სტულად გამონათქვამების შეფასება როგორც ქსენოფობია არის ძალიან სწორი ძალიან დროული და ძალიან საჭირო თუმცა რობერტ სტულად თანამდებობიდან გათავისუფლებას ასევე არის დისკრიმინაციული აქტი იმიტომ რომ არ გათავისუფლეს ხელისუფლების მხარდაჭერი გორის თეატრის ხელმძღვანელი და თუ იმის დანიშნეს მანამდე უბრალოდ მსახიობი იყო მინისტრი და ისევე როგორც თავად პრეზიდენტი რომელიც ასევე ძალიან ბევრ ფულს მოიხმარს საქართველოს ბიუჯეტიდან
რამდენად მიდა შეცდომით ეგეთ საკითხია და ეს გათავისუფლება და ეს სასჯელი და ეს ეთიკის ფარგლი ეს მიმაჩნია თავისთავად დიდი მადლობა მინა მე მოკლედ და მე მოკლედ ნინო დიდი მადლობა უბრალოდ მე მინდა რომ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს ვიცეთ სიტყვა და ჯერ დავიწყებ იურისტებიდან და შემდეგ გავაგრძელოთ. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ხო, იურისტ ასოციაციიდან დავაკონკრეტებ უფრო ზუსტად. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ქვეყნებს შორის კანონმდებლობა განსხვავებულია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, სად იჯება, თქვათ, სიძრულისა და სად არა. მე ვიცი, რომ თქვათ, ამერიკული მოდელი გაცილებით ლიბერალურია და თავიდან ბოლომდე გამოხატავს თავისუფლებას უჭერს თქვათ. ქენი პოზიცია თქვა როგორი არის ამ შემთხვევაში საქართველოსი იქნება გამოსავალი ამ საკითხის კრიმინალიზაცია თუ რა კუთხით უნდა წავიდეს ქვეყანა მოგესალმებით რა შეეხება თვითონ ქსენოფობიას ქსენოფობიის ფაქტი თვითონ არტი დაშჯადი არც ერთ ქვეყანაში არ არის არსობრო ძალიან ხშირად ლიტერატურაში მათ შორის იურიდიულ და სამეცნიერო ლიტერატურაში მსგავს თემებზე როგორიც არის დისკრიმინაცია შოვინიზმი და ასე შემდეგ თვითონ ქსენოფობია როგორც ფაქტი დაჟჯადი არ არის და მის კრიმინალიზაცია საქართველოს კანონებში გამოსავალი ნამდვილად არ იქნება ჩვენ რა გვინდა ვისი მიღწევა გვინდა ამ კრიმინალიზაციით ის რომ ადამიანებმა მიატონ აზროვნება როგორც ქსენოფობია თუ დავსაჯეთ ყველა ვინც აზროვნებს ასე მე მგონია რომ ძალიან კარგი მაგალითი იყო აგერ ბატონმა ზვიადმა ბრძანა ბატონმა კრეგმაც ნორვეგიის მაგალითი და ზოგადად ის განათლებას უნდა მივაქციოთ ყურადღება და ყველაფრის კრიმინალიზაცია არ შეიძლება. არ შეიძლება მოსახლეობის დიდი ნაწილი დავსაჯოთ იმიტომ, რომ მას ასეთი აზრი გააჩნია, მის უმეტეს, როდესაც ამის საფუძველი არის შეერჩევაში შეიძლება იყოს კულტურა, შეერჩევაში შეიძლება იყოს რელიგია, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მიდივარ განათლებასთან. როგორ შეიძლება ადამიანი დავსაჯოთ გამოხატვის თავისუფლებისათვის თუნდაც ის არაკორექტული და არაპოლიტკორექტული იყოს მე ვფიქრობ რომ კრიმინალიზაცია ამ საკითხის გამოსავალი არ არის მით უმეტეს არც ერთ ქვეყანაში ქსენოფობია როგორც მოვლენა არ არის დიდი მადლობა თქვენს გვერდით იქნება ბატონ ლადოს მისცეთ მე ვიზიარებ ამის მოსაზრებას ქსენოფობია ну зогадат али ქვეყნები სადაც ციზულის ენა გარკვეულ ასე ვთქვათ სანქციები არის დაწესებული თუმცა ეს არ არის ნამდვილად გამოსავალი იმიტომ ეს ნიშნავს რომ ადამიანს აზროვნებას პოვ და თუნდაც ადამიანს თარ მოსაზრებას ამბობდეს თუ მას არ ექნება თავი მოსაზრების გამოთქმის შესაძლებლობა ის მაინც ვერასოდეს ვერ გაიგებს ამ შემთხვევაშიც რომ სადაც აზროვნებდა და თუნდაც ის თავი მოსაზრების გამოხატვის თავისუფლება მეც ძალას აძლევს კონკრეტულ შემთხვევაში იმ ჭეშმარიტებას, სადაც იმ დროს იქ არსებობს. ზოგადად, რა თქმა უნდა, ქსენოფობია არის ჩემთვისაც მიუღებელი, ასე შემდეგ. თუმცა, აქ ეს არ არის მარტო ჩვენი პრობლემა, მე ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ვყოფილვარ და ამბეწმუნეთ, ეხა ჩვენ მეზობელ ქვეყნებს თუ შევედარებით საქართველოს ტოლერანტობის კუთხით, ჩვენ გაცილებით მაღალ დონეზე ვართ მათთან შედარებით. ახლა იქ საჯარო სივრცეში სხვა ეროვნების ადამიანის აქტიურობა და თქვა იგივე პოლიტიკოსობა და ასე შემდეგ, ეს არის წარმოუდგენელი რამ. ჩვენთან ეგეთი რაღაცა, ასე თქვა, ამ დონის პრობლემა არ გვაქვს. თუმცა გვაქვს, რა თქმა უნდა, პრობლემა. საკანონმდებლო დონეზე არანაირი ცვლილება არ უნდა მოხდეს და სიზოგვილის ენასთან დაკავშირებით არ უნდა შევიდეს არანაირი ცვლილება კანონმდებლობაში. ეს უნდა დარჩეს გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში, უნდა გაგრძელდეს ამაზე დისკუსიები და თუ იქნება რაიმე, ესე თქვა, ქსენოფობიური გამონათქვამები, აქ საკმარისი იქნება საზოგადოებრივი გაკიცხვა და საზოგადოებრივი გაკიცხვის შედეგად უნდა ჩამოყალიბდეს სწორი საზოგადოებრივი პოზიცია. ნუ ეს. დიდი მადლობა თქვენ გსურდა. მოგესალმებით, გენო გელაძე, დემოკრატიის ინსტიტუტი აგილოგი ასაცოლო ორგანიზაცია. ისინი ყველა შეიძლება დავისწრებდება რომ ამის დავითარხმო ერთ-ერთ პუბლიკაციაში სათავოს რომ საქართველოსიო ხელისუფლებაზეო ნასკამი რამდენიმე ერთის რა არის ქსენოფობია საერთოდ. ანუ ის რომ ჩვენ კანონმდებლობაში არო კი ბატონო აპლიკაცია და ახალ რეგლამენტებზე საერთოდ ქსენოფობია რაც ნიშნავს. მაგრამ საუბარი იყო უნდა გაითავისუფლებინოთ თუ არა ბატონის თურა იყო თუ არის გამოხატვის რეჟიმში გამოხატვის თავისუფლებას გახსოვთ რომ ჩვენ ეხლა რომ გამოკითხვა ჩავატაროთ ყველა ვიცით რომ ჩვენ გვიდა დემოკრატიული ქვეყნის ცხოვრება
ეს კან რომელიც მივიღეთ, ხო? ყველა დაშუბრავდით, იმიტომ რომ ეს ხო გამოცხადების თავისუფლების წინ გამოდის. იყო თუ არა ბატონიშტურია, ან გამოცხადების თავისუფლების რეჟიმში, პირველი პრეცედენტია როგორც მე საქართველოსში, სამართლებრივად, რომ ოფიციალური განმარტება მიეცა ქსენოფობიას იმ შემთხვევაში, რადგან ამის საფუძველზე გამოიცა ინდივიდუალური სამართლებრივი აქტი. ანუ ადამიანი, ათასამდე იურისტები გათავისუფლდა თანამდებობიდან. საფუძველი იყო სწორედ ეს. ეს მისაჟარო სივრცეში ათკას თუ მედიაში გაავრცელეს საინფორმაციო. ამის საფუძველი ის კი არ არის რომ ვიღაცა თურქისთვის მოქალაქე. არა, საუბარი არის თვითონ ეკონომიკურ ესპანთის კონტექსში, მაგრამ ძალიან ბევრი საჯაროა, ამას არ მოხდა. თუ აგულეგა თურქემ ეს არის ძალიან ბევრჯერ, გეტყვით მაგალითს, ერთ-ერთ შემთხვევაში დაახლოებით 3 მილიონში თვის წინ, ერთ-ერთ ქუჩას დაერქვა ნურეთი თერმიკის ქუჩა, როგორც ნახავთ. აი, არ არის იყო საზოგადო პროტესტი, რომ ეს რა მოხდა? იყო ეს ქსენოფობია? ან მე რო ვქვა, ეხა აქ, ან ქუჩაში, რომ წაგულეკეს თურქებმა. ეს არის გამოხატვის თავისუფლება, გამოხატვის რეჟიმი, თუ არის ქსენოფობია? ძალიან მაინტერესებდა. ასევე მას კითხვა რა შეიძლება ის უფრო კარგად ერკვია, ამის მიზნები არა ვარ. ვის აქვს უფლება? რო ვქვა, რომ ვიღაცა არის ყალეში ქსენოფობისტი, თუ არა? ანუ რა, ხო, რა უნდა დააშავო ამისთვის შეშატრულობა? ფაქტია, რომ ერთ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფო ავტორიაში ჩათვალა რობერტ ტურბოს მაგალითი. როგორც ის იმას არ გაუსაჩივრებია. თუ გამოხატვის თავისუფლებაზე ვიმშედით, ხო? მაშინ ნებისმიერ ვისაც ზიანი ადგება აი ამ ქსენოფობით, თუ კანონი დაარღვია. ის უნდა ჩიოდეს. არავის არ უშივლაში, როგორც მე ვიცი იმითი, რომ მისი უფლება დაეღო ვიღაცის საჯარო განცხადებით. პრეზიდენტის უნდაც მე ვიცი მრავალი რომ ეს საქართველოს დამოკიდებულება ძალიან ბევრი რაფიქნები დაწერდა პოტენს, მაგრამ დასაჩივრება იმის რომ ზიანი მიადგა ჩვენთან არსებულ სამართლებრივ სივრცეს საქართველოში, თუმცა მორალური ზიანი გება ამით, ვიღაცა შივს. არც თუ მოხეჩიულია ამისთვის და არც არავინ არ ვიცი მე, როგორც შევდა. მართალმა ვკითხვა ვინც იმასხებს რომ ვის აქვს უფლება რომ ვიღაცაზე თქვას რომ ეს არის ადამიანი ვინც ავრცელებს ქსენოფობიურ ფრაზებს. ეს არის მინისტრი ვარდა კულტურის თუ შეიძლება პრეზიდენტი თუ არის მოქალაქეთა ჯგუფი. ძალიან დიდი მადლობა. ვიდრე ჩვენ თქვა შევაჯამებთ ჩვენ დღევანდელ დისკუსიას, მე მიდავთ ხო ვინმე სხვა რა აქ კიდევ დამატებით გამოცხადეს თავისი აზრები სრული მე რა დიდი მადლობა. ა ჟურნალისტებს იქეთ არის რაიმე. მე რა გავცეთ პასუხი, მოდი კაკი ბოლოს შევაჯამოთ. კონფერენციის ძალიან კონკრეტულად ისიც დაგასწრო და დაგაფიქრებ. უნებლია ფილოსოფია რა და დაჭადე კაცის ის უნდა დაწეს დაჭადე არ. მეორე თუ რა გეთქვა, ხო დაგონე პოლიტიკოსი აჭრეს მაგრესის სამწოს პროპაგენდები, წევი ორმოცი და აბორი. რაღაც ძალიან შევარწყობთ რაღაცა სხვა იგივეს მოკეთის აფეთქოსი და ასეთები მოგისმენია. ეს ამბობ ის პროგრა გასულ უბრალოდ უბრალოდ სადღე ამერი სახელმწიფოებისათვის საკონსულტაციო ის რაღაცა 50 მილიონი თუკეთი მოგიტადა და გასწრა შეგვიძლია და 1000 რაღაცე ზიმო და გასაზროს ეს არის რომელიც გასულება თუ აღარის დაძლებული დაფორმა ყოველ ყოველდღიურობა იგივე ამერიკაში როგორ იცავე ძალიან მეორე მექანიზმია ბატონია. ხელის ჩამორთმევის ბატონია ის ხება ხა
ეს არის შეიძლება ყველაზე მარტივი სამოქალაქო აქტი, როდესაც მაგალითად ადამიანს როდესაც აქვს ქსენოფობიური აზრი, ხელს არ ჩამოვარდნებ, რომელიც გამოთქვამს ქსენოფობიურ, ნუ რომელიც გამოთქვამს თავის სიმპათიას ფაშიზმის მიმართ, აღარ დავპატიჟებთ არასოდეს ჩვენს კიდეს. მაგრამ ეს შეიძლება ყოველ გადაიზარდოს უფრო მასშტაბურ აქციაში, ის ვერასოდეს ვერ გახდება კონგრესმენი, ის ვერასოდეს ვერ გახდება მინისტრი. საზოგადოება მის მიმართ ჩამოიყალიბებს თავის დამოკიდებულებას. უბრალოდ აქ ჩვენ ასე უნდა შევხედოთ, კი, ეს ერთი მედლის ორი მხარეა, ბატონო. გამოხატვის თავისუფლებას და რასისტულ, შოვინისტულ, ფაშისტური შეხედულებების გამოთქმას. ეს ერთი მედალია. და ერთი წერილია. ანუ ზია დავასრულე ფაშისტობა და თქვენ კიდე დაბრუნდით მოსაზრებას. უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა თემა საზოგადოებამ უნდა ამოქმედოს ზუსტად პოლიტკორექტულობის მექანიზმი. სხვა შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ ტოტალიტარულ საზოგადოებას. როდესაც მართველი როცა დაჭირდება გამოიყენებს გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას და ამ შემთხვევაში დაჭირდა და გამოიყენა ეს მექანიზმი მართალია დღეს კანონში აღწერი არ აქვს კრიმინალიზებული ჩვენ ეს თემა და ამიტომაც ნორმატიულ აქტში მინისტრმა არ ჩაწერა რატომ გაათავისუფლა რობერტ სტუვარტ, თუმცა საჯაროდ განმარტა რომ სწორედ ამის გამო გაათავისუფლა, ის არ აპირებს რომ დააფინანსოს ქსენოფობიას, მაგრამ ხვალ თუ ეს იქნება კრიმინალიზებული, თუ დაჭირდება რობერტ სტუვარტ გაათავისუფლებს და დაიჭერს და თუ არ დაჭირდა, ანუ მის ინტერესებში არ შედის, არა ამოქმედებს ამ კანონს. ხო, აი უკვე ეს მისცემს საფუძველს ჩვენს სინამდვილეში გამოხატვის თავისუფლება გამოყენებული იქნას როგორც ტოტალიტარული მექანიზმი. თავისთავად გამოხატვის თავისუფლება იყო კონსტიტუციურად ნებადართული თვით საბჭოთა კავშირშიც კი. თავარი როგორ მუშაობდა და იმას როგორ იყენებდნენ. ვისთვის იყო ის ნებადართული, ვისთვის არ იყო ის ნებადართული. ეს არის ალბათ ტესტი, კიდე ერთხელ მიწევს გამეორება აფრაზის დემოკრატიაზე. ჩვენ მას ან მივიღებთ და გავაკეთებთ, შევასრულებთ და გავხდები თანამედროვე დემოკრატიული საზოგადოება, ან ვერ გავაკეთებთ. ან ვერ მივიღებთ რობერტ სტუვარტს ამ გაცხადებას როგორც სინამდვილეს და მე ვერ ვიმოქმედებთ ისე როგორც ეს არის დამახასიათებელი დემოკრატიული საზოგადოებისთვის, რითაც პრაქტიკულად ჩვენ მივცემთ რობერტ სტუვარტს ნიშანს, რომ ის რაც მან გააკეთა, ეს არ არის ჩვენი საზოგადოებისთვის მისაღები, და ისევე როგორც არ გავცემთ პასუხს მთავრობას, რომ რაც ჩვენ გააკეთა, ესეც არის, არ არის ჩვენი საზოგადოებისთვის მისაღები. აი ეს უნდა აღქვენოს საზოგადოება. აი ტოლერანტობის ის კუნძული, აი ტოლერანტობაზე საუბრობდა ქალბატონი თამთა, ხო? რომელსაც ყოველთვის ლამის საყოველთაოდ უკვე ხდება ხოლმე ჩვენი ნებისმიერი წარმომადგენელი ხელისუფლებისა თუ არახელისუფლების არ აქვს მნიშვნელობა, როგორი დიდი მეხაა ტოლერანტობის, ხო? მაგალითად აი ეს პატარა უბანი თბილისში, სადაც 100 კვადრატული მეტრის რადიუსში არის სინაგოგა, მეჩეთი, კათოლიკური, ხო, იქი არის ახოს არის კათოლიკური ეკლესია, სიონი, სომხური ეკლესია, მაგრამ აი ეს ტოლერანტობის კუნძული ანტიტოლერანტობის კუნძულად გადაგვეცა, ხო ჩვენ? აი იქ არის მთავარი ქვაკუთხედი დღეს, იქ დგას ეკლესია, რომლის კარი არის ჩაკეტილი. იგრას ეკლესია, რომელზეც აქვს პრეტენზია სომხურ სამოციქულო ეკლესიას და სახელმწიფო მას ვერ გადასცემს, იმიტომ რომ ასე არ უნდა ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას. მაგრამ ქართული მართლმადიდებლური ეკლესია ვერ შედის ამ ეკლესიაში, ამ ტაძარში. ეს ერთი პრობლემაა კათოლიკურ ტაძრებში, ქართულ მართლმადიდებლურ. ეს ელემენტარული ისტორია გახდა საკუთხები, ხო? ჩვენი ტოლერანტობის ტესტისა. აი ჩვენ ასეთი ტესტები გვაქვს.
გარშეიდება დემოკრატია იყოს მხოლოდ სამართლებრივი სივრცე, ხო? დემოკრატია არის საზოგადოებრივი სივრცეც. და მეტიც ძალიან ბევრ დემოკრატიულ წესს დემოკრატიული სამყარო აბარებს სწორედ არაკანონებით, არამედ ცხოვრების წესით. როდესაც საუბრობს მაგალითად ანგელა მერკელი, რომ მულტიკულტურული საზოგადოება არ შედგა გერმანიაში, საქართველოში ეს მომენტალურად მოთარგმნეს ამ განწყობის გამართლებად. ხო, გამართლებად. და თქვენს რომ აი ხო ხედავთ ის გერმანელები, ნახე ისე ბრუნდებია. ნახე ეს ფაშიზმი, მაშიზმი, მათში ისე ამდროს არავინ არ შეხედა ამ გამონაკლებს სხვა კუთხით, რომ ეს სუხილია. და მიუხედავად აი ამხელა კატაკლიზმებისა, მიუხედავად ფაშიზმის დაძლევისა, მიუხედავად დიდი სოციალური ძვრებისა, მაინც ვერ მკინეულად მიდის ეს მულტიკულტურული საზოგადოების შექმნა გერმანიაში. ჩვენ ასე უნდა შევხედოთ. ეს კი არა, რომ ვერასოდეს ვერ გამოვა მულტიკულტურული საზოგადოება. საქართველოს ყოველთვისაც სწორედაც იყო მულტიკულტურული საზოგადოება. თავარია, როგორ ისმებოდა სხვადასხვა დროს აქცენტები. სწორედ თავისთავად საზოგადოება ვითარდებოდა და სწორედ ამიტომ იყო მდიდარი ქართული კულტურაც. მე ასე ვუყურებ, შეიძლება სხვა სხვაგვარი ხედვა აქვს. ამიტომ გონია, რომ ის ადამიანი, რომელიც ამბობს კითხვას ვამს დღეს, რომ შეგჭამეს თურქებმა და რა უყოთ ამ გათურქებას ბათუმის და ეს არის ერთი კონკრეტული ადამიანის პრობლემა. მაგრამ თუ ჩვენ დავინახავთ უკვე რეალურად, რომ ეს ადამიანი უკვე ბევრდება, მათ ვისაც გვაქვს სწორედ უნარი, რომ ეს ტესტი ჩავაბაროთ დემოკრატიულობაზე, უნდა ვიმოქმედოთ ისე, როგორც ეს არის დემოკრატიულ საზოგადოებაში. ეს ადამიანი არ არის იმ ადამიანს არ ახსნას ხელს, ის ადამიანი ხვალ აღარ ხდება დეპუტატი. ის ადამიანი ხვალ აღარ ქმნის საზოგადოებრივ განწყობებს და თუ ჩვენ არ მოვწვით ყველამი უმცირესობაში, მაშინ უკვე უნდა დავფიქრდეთ რეალურად, საით მიდის ეს სახელმწიფო. დიდი მადლობა, ვატნო ზიად, ერთი ასეთი მოსაზრება Skype-ით შემოვიდა კიდევ. დეკლარაციებით ამ ამბავს არ შეიძლება, თუ ვეთანხმებით, რომ მართლმადიდებლურ ინსტიტუტებს აქვს ქსენოფობიის პრობლემა და ეს გაუნათლებლობის ბრალია. საზოგადოება უნდა დაინტერესდეს, რაც ასწავლიან სასულიერო სემინარიაში. გაუნათლებელი მხდელი მონაწილეები ჩვენ საზოგადოებაში უფრო დიდ პრობლემადაც იმეჩვენება, ვიდრე გაუნათლებელი მასწავლებელი სკოლაში. ალბათ ყველაფერი იმით უნდა დავიწყოთ, რომ თავისი სახელი დაუძახოთ საგნებს. აქვე კიდე ერთხელ ვიწყლო, ჩვენ მოვიწვიეთ საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის წარმომადგენელი, მაგრამ სამწუხაროდ ეს ბოლო წუთებამდე გვევნებოდა, რომ შესაძლოა მოსულიყო. შემდეგ მიზეზი იყო ის, რომ მან ვერ მოახერხა შეთანხმება მეუფესთან და საბოლოო ჯამში ის ჩვენს დისკუსიაში დღეს არც ვერ მონაწილეობს. ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ კარგი იქნებოდა მისი მოსაზრებების მოსმენა და აბსოლუტურად ვიზიარე პადრეს შეფასებას, რომ ეს სხვა წერან სად არის ჩვენი ეკლესიის წარმომადგენელი ნამდვილად. ბატონო ზვიადმა ძალიან ტესტზე. ტესტი მეგონი ჩვენმა საზოგადოება ვერ გაიარა, იმიტომ რომ ჩვენ ვერც თქვა სტურას მიმართებაში გამოვთვით, ნუ თქვა რაღაც პრეტენზიები სათანადო დონეს რაზე და ვერც საგანმანათლებლოს მიმართ, რომელმაც სულელურად განთავისუფლა თანამდებობიდან. ანუ მე გარკვეულ უფრო პესიმისტურად ვარ გაწყობილი ბატონო ზვიად იმას, რაც შეეხება ჩვენი საზოგადოების დემოკრატიულობას. ამ შემთხვევაში უნდა ჩვენ ასეთ დილემას მივადგენთ. საზოგადოება თვითონ არ არის მზა აპდეტის შეაბარებაზე და აირჩევს მაინც იმ დეპუტატად. როდესაც ესეთ არ უნდა აირჩიოს. მაგრამ ხო არ აირჩია ბესო ჯუღელი უკვე დეპუტატად. არა, შეიძლება არ წარადგინა, მაგრამ იცით თუ ჩვენ მუდმივად ამაზე ვისაუბრებთ, ბესო ჯუღელი არასოდეს არ აირჩევს ქართველი ამორჩეველი, ქართველი არაეთიკური გაგებით, არამედ ამ საზოგადოების წევრი დეპუტატად. დილემა არის ასეთი, ხო? ხელისუფლებამ გააკეთოს ეს ჩარჩოები, რა შეიძლება რა არა თუ არა საზოგადოებამ. საზოგადოება ვერ შედგა, ხელისუფლების ჩარევა იწყეს ტოტალიტარიზმი. მე სულ სხვა რამ ვიცხარებ, ბაბათი ვიცხარებ გამომეთ. სულ სხვა რამ შემოგთავაზე. შიგა ინსტიტუციური თვითცენზურა მეთქი. აი პრესის მუშაკი, აი ხარტია, გარდაულა ხარტია არის. ეს ერთი მექანიზმია. უნდა გას გავაძლიეროთ ეს მექანიზმი. ჩვენ ვაკეთებთ პოზიციურ ინსტიტუციას.
რაღაც დამატებით ვიტყვი ქარტიასთან დაკავშირებით, გამომდინარე იქიდან, რომ მეც მონაწილეობ ამ ქარტიის მუშაობაში განმარტებისთვის. ჯერ ის, რომ ქარტია მუშაობს მაშინ, როდესაც სამოქალაქო საზოგადოება არის აქტიური. სხვა შემთხვევაში არც თვით რეგულაციის მექანიზმი გუშველის და არაფერი სხვა, და შემდეგ უნდა ვილაპარაკოთ მართლა კანონებით და საშინელებებით და აკრძალვებით და ყველაფრით, ხო? თუ კი არ განვითარდა სამოქალაქო საზოგადოება. აქედან გამომდინარე, თუ კი თვითონ საზოგადოება არ გახდა ამ საკითხებისადმი მგრძნობიარე, თვითონ საზოგადოებამ არ მიმართა თვით რეგულაციის მექანიზმებს, არსებს საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, ხო? რომელსაც შეუძლია ნებისმიერმა თქვენგანმა მომართოს კონკრეტულ დარღვევასთან დაკავშირებით სტანდარტის, რომელიც იქნება მედიაში. ასევე ტელევიზიასთან დაკავშირებით მაუწყებელთა აქცევის კოდექსი არსებობს, მარეგულირებლებს შეგიძლიათ მიმართოს, ხო? სამწუხაროდ ამ მექანიზმებს საქართველოში არ იყენებს სამოქალაქო საზოგადოება, ეს სწორედ ამით უარი, ასე ვთქვათ, ასე რთული და ასე მასშტაბური პრობლემა. ამიტომაც მე მინდა დღევანდელი ჩვენი შეხვედრაც იყოს აქერკენ წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ ეს ინსტიტუტები ამ ინსტიტუტების ამუშავებაში თქვენი დახმარება, იმ ადამიანების დახმარება, რომლებიც ეხა ჩვენს უყურებს და საკმაოდ დიდი რაოდენობა ამ ადევნებს თვალყურს, ვინც ადევნებს ეხა ჩვენს პირდაპირ live stream-ს და ჩვენთან ერთად არის ჩართული, ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ჩვენგანმა გამოვიყენოთ ეს ინსტრუმენტები, ყველა ჩვენგანმა ავამუშაოთ ერთად და ყველა ჩვენგანმა დავიწყოთ აი ამ თვით რეგულაციებზე მუშაობა, თანამ თვითონ უშუალოდ მთავრობა მოვა დაგვიწერს კონკრეტულ შეზღუდებს და შემდეგ არამხოლოდ ქსენოფობიური გამონათქვამების, არამედ სიტყვის თავისუფლების პრობლემები და გამოხატვის თავისუფლება დადგება საფრთხის წინაშე და ამის წინაპირობები რო არსებობს, ამაზე დღეს როდის მოვიკამათებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დისკუსია იქნება კიდე პრესკაფეში. ძალიან მოკლედ თუ გინდათ კომენტარები, მე მთხოვა მამა არერატმა და შემდეგ იასუნდოდა და დავამთავროთ ამით. ხო, მაშინ სამი კომენტარი და უკვე რო მოვჩეთ. კი, ცენზურა სუდილაცა
მაგრამ რაც ეხება ქსენოფიურ გამონაცემს და ამ კონტექსტში რელიგიის საკითხებს, აუცილებელია რაღაც იყოს შეზღუდა კი არა, რაღაც მიზან შეწონილი. ძალიან ალბათ დელიკატური. ამიტომ ვისაუბრეთ ამ თვითრეგულაციების ინსტიტუტებზე ზუსტად. და მე ვეთანხმები არის გამოცდების პროგრამა, პრობლემა არის უბრალოდ პოლისა. ანუ ალბათ საუბარია საინფორმაციო ვაკუუმზე, რადგან დაშტა თემპიკი არ არის დაშტა. Ուրեմն այս պետության մեջ մենք պիտի գտնենք հենց այդ մեկը, ում հետևից որ գնում է, եւ այդ ծառուցի հետ աշխատենք, որ այդ հող կրթված մասը ստանա ճիշտ ինֆորմացիա, ճիշտ խնդիրների մասին, եւ ոչ թե այս հասարակության մեջ ապահովված իթ մասմեդիա, որից ուփրո կարգած դանակներ და გააშუქებს ამ პრობლემას ამ სფეროს, იმ მასმედიას ექნება მომავალში ლიდერობის ფუნქცია. ანუ შეიძლება დახდება ამ არაგანათლებული სექტორის ბელადი, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ აუცილებელია რომ მოსახლეობა მიცოდეს კონკრეტულად კონკრეტული საკითხის ფესვი, რაში მდებარეობს პრობლემა და რაში არის ამ პრობლემის მოგვარების ხედვა. ძანო. ეს მე ზესტაბერ დაღალებს, კონსტიტუციამ ეს გაფაცს, რაც შეიძლება განათლება. ეს მე აიოს პარტიციამ ფერჩერი მე ჩვენ სომხური ისტორიის ციკლებში ჩანკაცაც ხოსფორ ვერაბერული არევან ბრაზილი ზეპასეთ ჯერფაი ბრაზილი. როდესაც სიტყვა ეხება ქართულ ხალხს სომხეთის ციკლების ისტორიაში დღემდე წერია მოძმე ქართველი ხალხი. ეს ესეის პიჩისვი ეს ციკლი. მე გონი რომ ეს სიტყვების სრული ათვისება ჩვენ ჯერ გვჭირდება. დიდი მადლობა. მე რა ვფიქრობ, რომ ჩვენი დისკუსიის მთავარი შეკითხვა ალბათ არის არა ის, როგორც თუ რა თქვა, თუ რა ციფრული გამონაცემ გააკეთა თუ არა სახელმწიფო მოსატორა. მთავარი შეკითხვა არის, როგორც თუ რა და ვის გაირებს ასეთი პოზიცია მოსწონს თუ არა ქართულ ხალხს. მე ვფიქრობ, რომ მოსწონს ქართულ ხალხს, ეს არის მთავარი პრობლემა. ქართული გამონაცემი არ გვიმინდა ქართული პრეზიდენტი და ამდენი სხვა ეროვნები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს საქართველოს ჯერ პოპულარული, დღეს ადამიანი თუ გამოაცხადებს განცხადებს ის პოლიტიკაში მიახდოს წარმატებებს, აუცილებლად მაგრამ და უცხოს თუ არა ამაცხოს მედია მოსწონს თუ არა საზოგადოებას, მაგრამ აი თუ გამოხვალდა გაიმარჯვებ, აი ამაში შეიძლება გეკამათოს. აი საქართველოში არის ზეპედი პოპულარული და ზონია საქართველოში გასწორებული. ბატაშორის დიდი მადლობა, მოდი. მოდი ეხა იას ნიუცეთ ბოლო სიტყვა შეგვიჯამოს. თუ შეიძლება ჩვენს ექსპერტებს არ უნდა რაიმე რომ გითხრათ. მაშინ დიდი მადლობა. მე მათსა რა თქმა უნდა ვთქვა, შემაჯამებელი ვის გამოდის, თუმცა ამაზე არ მეფიქრია, მე უბრალოდ ვფიქრობდი იმაზე, რომ ქსენოფობია უცხოს მიმართ შიში მწვის ხათით შექმნა, ეს იყო ბოლო წლების განმავლობაში უფრო მეტად პოლიტიკური პრობლემა, ვიდრე საზოგადოებრივი პრობლემა. ის რაც დღეს ჩვენ შევძელით ამ დისკუსიით, ძალიან დიდი მადლობა ამ დისკუსიის ორგანიზატორებს. იყო მცდელობა, რომ ქსენოფობია როგორც პრობლემა პოლიტიკური მეზიდან გარკვეულად და საზოგადოებრივ ძელში. ეს არის ყველაზე სწორი რაც შეიძლება გააკეთოს ჩვენმა საზოგადოებამ. ამიტომ მინდა რომ დიდი მადლობა გიქრათ ყველას ამ დისკუსიაში მონაწილეობისთვის და აუცილებლად ეს უნდა გამოვიწეროთ. ყოველთვის სადაც ქსენოფობია ექნება პოლიტიკური ძელი, ჩვენ ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ და უნდა მუდამ რომ საზოგადოებრივ ძელზე გადმოგვიტანოს პრობლემა. იმიტომ რომ პოლიტიკურ ძელზე ეს პრობლემა არ გადაწყდება. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენს ექსპერტს თუ ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც დღევანდელ დისკუსიაში მიიღო მონაწილეობა.
შემიძლია ახლა უკვე თამამადეთ, რომ მაგრამ ეშინოდა თავიდან. იმიტომ რომ თემა არ არის იოლი და დიდი მადლობა რომ ყველა გულახდილად, გულწრფელად და ზედმეტი პოლიტიკური ხელობის გარეშე საუბრობდით იმ თემაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენი საზოგადოება ბევრჯერაც ვახსენებთ დღეს ეს ტერმინი, გამოვიდეს ამ ეთნიკური ნაციონალიზმის ჩაკეტილი სივრციდან და გახდეს თანამედროვე საზოგადოება. მე მგონი რომ თუ ეს დისკუსია ითამაშებს გამაღიზიანებლის როლს და ძალიან ბევრი მსგავსი დისკუსია გაიმართება თითოეული თქვენგანის მონაწილეობით გაიშლება როგორც მარაო, მე დარწმუნებული ვარ ჩვენი საზოგადოების დიდ ფენას ჩავთავს უკვე ამ დისკუსიაში. დიდი მადლობა ყველას და პირველ რიგში ორგანიზატორებს. ძალიან დიდი მადლობა, მე უბრალოდ შეგახსენებთ ბოლოს, რომ დღევანდელი დისკუსიით გაიხსნა ბათუმის პრესკაფეში დისკუსიების ციკლი, რომელსაც თავისუფა ჟურნალისტების სახლის შემოგთავაზებთ პერიოდულად, ნებისმიერ დაფინანსებული პროექტის დემოკრატიული იდეების განვითარება ფარგლებში. დისკუსიის თემატიკა იქნება ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან საინტერესო, ადამიანის უფლებები, თვითონ მედიის საკითხები, საზოგადოების პრობლემები. ამიტომაც მე იმედი მაქვს, თქვენ ძალიან ხშირად მიიღებთ მონაწილეობას სხვა შემდეგ დისკუსიებში, არა მარტო თქვენ, არამედ ძალიან ბევრი კიდევ სხვა ადამიანი. კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას. ჩვენს ლაივსტრიმს დღეს უყურებდა 30-ზე მეტი ადამიანი. ასევე დღევანდელი დისკუსიის ჩანაწერი იქნება აჭარის რეგიონულ არხზე 25 არხზე, დაიბეჭდება გაზეთ ბათუმელებში. ლაივსტრიმი პირდაპირ ეთერში მიდიოდა ნეტგაზე. დიდი მადლობა კიდე ერთხელ და ეხლა შეგიძლიათ გადაინაცვლოთ მეორე განყოფილების. Ба? Асоздат. Спасибо большое, спасибо. Надеемся увидимся ещё раз. Сиди, мадлоба, дарматебеди.